შუადღემ მშვიდობისა მოგესალმებით თქვენ უყურებთ საქართველოს ტალღას და ტალღის სტუდიიდან გადაცემა ანალიტიკას, რომელსაც მე დღეს მერაბ ჭიქაშვილი უძღვები და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მივესალმები ყველა იმ მსმენელს და მაყურებელს, ვინც გიყურებს თავისუფალი არხის ეთერში და რა თქმა უნდა ჩვენ სოციალურ ქსელებში, როგორც Facebook გვერდზე, ასევე YouTube გვერდზე აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი გვერდები, სადაც ბევრ საინტერესო ინფორმაციას, ასევე ფაქტს და დეტალს ნახავთ თქვენი თვალით და დარწმუნდებით ჩვენ ობიექტურობაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვცდილობთ, რომ შესაბამისად შეძლებს დაგვარად ობიექტური ინფორმაცია მოგაწოდოთ ჩვენი სტუდიიდან. როგორც საქართველოს ტალღის პირდაპირ ეთერის მეშვეობით, ასევე რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე განთავსებულ ჩვენ ინფორმაციებზე ეს იქნება ვიდეო მონაკვეთები თუ ეს იქნება კარდები, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი მოვლენების და ფაქტების აღნიშნული. Ჩვენ დღევანდელი შემადგენლობა იგივეა, უბრალოდ დღეს მე მიმყავს გადაცემა თენგო ომანიძე, ჩვენი გუნდის წევრი, რა თქმა უნდა, ტელეწამყვანი, ასევე ცოტნე მარღია ფილოსოფოსი, ჩვენი გუნდის წევრი იქნება ისევ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები, შეიძლება ასე ვთქვათ, თანაწამყვანები, მოდი ასე ვთქვათ. პირველი ჩვენ მე მინდა უბრალოდ ვთქვა რომ ჩვენ გვექნება დღეს სიუჟეტი, მოკლე სიუჟეტი ის შეფასებები, კომენტარები ადვოკატების, იცით რომ ჩვენ თვალყურს ვადევნებთ სასამართლო პროცესი, რომელიც გახმაურებული საქმე, ლევან ჯანგველაძის კლუბის საქმე, გახმაურებული საქმე და შესაბამისად ჩვენ სამართლებრივად ვაშუქებთ ამ პროცესს და არა მხოლოდ ამ პროცესს, არამედ ჩვენ ასევე გვაქვს იურისტის საათი, გადაცემა იურისტის საათი, რომელიც თენგო ომანიძეს მიყავს, ამ შემთხვევაში როგორც არა მხოლოდ ტელეწამყვანს, არამედ როგორც იურისტს, ხვალ იქნება სხვათა შორის 2 საათზე ჩვენს არხზე და ჩვენს პლატფორმაზე გადაცემა იურისტის საათი, სადაც თენგოს ეყოლება სტუმრად ადვოკატი შორენა ნიქაბაძე, რომელიც იცავს უშუალოდ გიორგი და დავით მიქაძეებს. ამ საქმეში ბრალდებულებს და შესაბამისად უფრო დეტალურად, რა თქმა უნდა, გაბატონი შორენა აღწერს იმ ვითარებას თუ რა ხდება და ვიცი უბრალოდ ჩვენ გვინდა გავაცნოთ საზოგადოებას რომ საქმის არსებითი განხილვები უკვე დაიწყო, ფაქტიურად მიმდინარეობს ჯერ ბრალდების მოწმეების დაკითხვა, მე ვესწრები ყველა პროცესს, შესაბამისად გითხრათ რომ ვაშუქებ და ასევე მე ვიღებთ ესევე ინტერვიუებს სხვა შორის ადვოკატებიდან, არა მხოლოდ ადვოკატებიდან, სხვა შორის ჩვენ აქვეც ვადასტურებ ეხლაც ღია ეთერში რომ ასევე ბრალდების მხარესგან ვიღებთ ხოლმე ინტერვიუებს და ასევე ბრალდების მხარესაც ჩვენ იგივე ბატონ ლევან ვებხოძესაც მოუწოდებთ და ვთხოვთ რომ მიიღოს მონაწილეობა, სადაც იქნება განხილვა, თუნდაც ჩვენ ამ შემთხვევაში ანალიტიკა იქნება ეს თუ ჩვენი იურისტის საათ გადაცემაში, ასევე იყოს ორივე მხარე, რომ არ დარჩეს რაღაცა ისე და აქვე რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ამ საქმეზე ალაპარაკი ამ შემთხვევაში, არამედ საუბარია სხვა ნებისმიერ საქმეზე, რომელსაც ჩვენ იურისტის საათში განვიხილავთ. სამოქალაქო იქნება ეს ადმინისტრაციული თუ სისხლსამართლის საქმე, ჩვენ ყველას იურისტებს შესაბამისად ადეკვატურ ვითარებაში და ადეკვატურ ადამიანებს საქმიდან გამომდინარე ვეპატიჟები ჩვენს გადაცემაში, რადგან ჩვენთვის მნიშვნელოვანია სამართლებრივი საკითხები და ნომერი პირველი, რაც არის პირადად ჩვენთვის, ჩვენი პლატფორმისთვის, საქართველოს ტალღისთვის, არა მხოლოდ წამყვანებისთვის, არამედ ნებისმიერი ჩვენი თანამშრომლისთვის, ყველაზე მთავარი არის უდანაშაულობის პრეზუმპცია და სამართლებრივად კანონის ყველა დაცვით ბუნებრივია სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებაც, რა თქმა უნდა და მნიშვნელოვანია მთელ ამ პროცესში, რომ უდანაშაულობის პრეზუმპცია არ იქნას დარღვეული. შესაბამისად, მოდით ვნახოთ უკვე დღეს ფაქტიურად მეოთხე განხილვის პროცესია, სადაც რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვამბობთ რომ პირველი ერთი თვე განსაკუთრებით თებერვლის ბოლომდე იქნება ბრალდების მოწმეები დაკითხული, შესაბამისად ძირითადად ეს მოწმეები არიან პოლიციის თანამშრომლები, ექსპერტიზის წარმომადგენლები, ეს იქნება ბალისტიკური თუ სხვა საექსპერტო სამუშაოების სამუშაოში მონაწილე პოლიციელები თანამშრომლები და რა თქმა უნდა ასევე მოწმეები, რომლებიც ბრალდების მხარეს ყავს, იცით რომ ამ საქმესთან დაკავშირებით, თავიდან საერთოდ სრულიად ფაქტიურად ერთი Facebook პოსტი და ტელევიზიიდან წამოსული პროპაგანდით სამწუხაროდ
არა გადამოწმებული, არამედ არსებული აი პროპაგანდით დაიწყო ამ საქმის თქვათ ასე თქვათ გამოძიება, მოდი ასე არ მინდა მე სიტყვები ვიხმარო შეკერვა თუ ასე შემდეგ, ამას სასამართლო პროცესი დაადგენს და მე ჭუმაქვს და მე ვიმედოვნებ ყოველ შემთხვევაში რომ სამართლებრივად და საბოლოო ინსტანცია უკვე მოსამართლე და სასამართლოზე იქნება რომ ობიექტურად ადგინდეს სიმართლე მნიშვნელოვანი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი საქმეზე კანონიერი ქურდის მერაბ ჯანგველაძის ძმის ლევან ჯანგველაძის მკვლელობის საქმეზე აქვს საუბარი და სრულიად უდანაშაულო ადამიანები რომლებიც ამჟამად სასჯელს იხდიან და მაგალითად ბატონი გიორგი მიქაძე რომელიც სასჯელს იხდის სრულიად უდანაშაულოდ ეს პროცესი დარწმუნდება რა თქმა უნდა დამტკიცდება იქნება გამოკვეთილი ყველა ის ფაქტი რომელიც ამ შემთხვევაში უკვე მოწმე ამ შემთხვევაში უკვე ადვოკატების უფლებადამცველების მხარეს იქნება და ჩვენ ამ პროცესს ვაკვირდებით. მოდი ვნახოთ ახლა სიუჟეტი და იყო დღეს რა პროცესი იყო დღეს გამოკითხული მეოთხე პროცესია სადაც უკვე განხილვითის პროცესი მიმდინარეობს და სადაც ასევე რა თქმა უნდა დაიკითხენ ბრალდების მოწმეები როგორც ექსპერტიზის თანამშრომლები ასევე გამოძიებელი პოლიციელი რომელმაც დაათვალიერა და დაადასტურა სასტომრო თაუერის ვიდეო კადრები, სადაც მან დადასტურებით ამოიცნო მაგალითად დავით მიქაძე და შესაბამისად ბუნებრივია კითხვები ჰქონდა უკვე არა მხოლოდ ბრალდების მხარეს, არამედ უკვე დაცვის მხარესაც ჰქონდა კითხვები მოწმეებთან. მოდი ვნახოთ ეს სიუჟეტი და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. გავკითხავთ ამდენი ხტომა უკვე მოწმეებს და გიორგი მიქაძე ჯერც ნახსენები არ არის არც ერთ მოწმეს არ უხსენები ამ მოწმესაც კი რომელსაც და ვიდეო დათვალიერება აქვს გაკეთებული მანაც თქვა რომ გიორგი მიქაძე რატომ არის აქ გიორგი მიქაძე საერთოდ ჩემთვის თავიდანაც გაუგებარი იყო და კიდევ უფრო გაუგებარი თუ დავით მიქაძესთან მიმართებაში გვარი მაინც არის ნახსენები და თითქოს პოლიციელმა იცნო წლების წინ მანქანით გადაყვანის დროს დამახსერებული რომელზეც ექსპერტიზაც ნათქვამი აქვს რომ ექსპერტიზამ ვერ დაადგინა და თქვა რომ არა ამოცნობადია საკმაოდ პოლიციელი ამტკიცებს რომ არ იქნა გიორგი მიქაძესთან დაკავშირებით ესეც არა ცოტა ველოდებით კიდე მე ვიცი რომ საქმე ერთ არაფერი არ არის მაგრამ ეს ნელა მტკიცდება პროცესიც რაც შეეხება გამომძიებელს კონკრეტულად გოგა კაკულიას რომელმაც ვითომდა ამოიცნო ბრალდებულები გოგა კაკულიას ექვემდებარება ეგრეთ წოდებულ მთავარი ვითომდა გამოძიებისთვის მთავარი პატაკის ავტორ რომიკო გოგიაშვილს. რომიკო გოგიაშვილის პატაკი, როდესაც შედგენილი არის 2025 წლის 5 აგვისტოს, ზუსტად კაკულიას აქვს მას შემდგომ ამოცნობილი ვითომდა თაუერსის ვიდეოები და ამოცნობილი ყავს გიორგი ჯოხაძე 6 აგვისტოს. ყველა ეს გარემოება თბილისის თაუერსთან დაკავშირებით აღწერილია პატაკში. იგი ექვემდებარება კიდევ ვიძახი რომიკო გოგიაშვილს, კარგად ჰქონდა გაცნობილი ეს პატაკი და ამ პატაკის საფუძველზე ვითომდა ამოიცნო რეალურად გიორგი ჯოხაძე. მოწმე კაკულიამ თავიდან თქვენ კითხვაზე გიპასუხათ რომ მას რამოდენიმეჯერ ყავდა ნანახი, როდესაც თავისი სახლიდან გამოდიოდა ბატონი გიორგი ჯოხაძე თქვა. ხოლო შემდეგ ჩაკითხვითოს არაო მე ეს თავისი სახლი კი არა, ვიგულისხმერო რომ რომელიღაც სახლიდან გამოვიდაო. კაკულიას ჩვენება ემყარებოდა სიცრუით გაჯერებულ ინფორმაციას, როგორც ამოცნობასთან დაკავშირებით, ისე გიორგი ჯოხაძის საცხოვრებელ სახლთან დაკავშირებით. ვინაიდან მან მიუთითა ის საცხოვრებელი მისამართი, რომელ საცხოვრებელ მისამართს გიორგი ჯოხაძეს არასდროს არ უწყორია, ვერც დაადასტურა ვერანაირი გარემოებით. დღეს სასამართლოს ხდომაზე დაიკითხა ბალისტიკოსი ექსპერტი დიმიტრი გამყრელიძე, რომელიც ჩვენებითაც დღეს დადასტურდა ის გარემოება, რომ გარდაცვლილი ლევან ჯანგველაძე უკანონოდ ატარებდა ცეცხლსასროლ იარაღს. დადასტურდა რით, რომ ლევან ჯანგველაძის იარაღი გახლავთ მოდელი გლოკ 43 რომელსაც არ ჰქონდა რეგისტრაციის ნომერი, როდესაც ის იარაღი ექსპერტიზაზე იქნა გადატანილი და ექსპერტმა დაცვის ხარის დასმული შეკითხვების შემდგომ სალსახად დაადასტურა ის გარემოება, რომ უნომრო იარაღი, რომელიც არ აქვს მნიშვნელობა ის თავიდანვე ნომერაცია ჰქონდა, არ ჰქონდა თუ შემდგომ წაშლილი იყო ეს ნომერი, ვერ იქნებოდა ვერანაირად რეგისტრირებული. რაც იმას ნიშნავს, რომ გარდაცვლილი ატარებდა უკანონოდ ცეცხლსასროლ იარაღს.
მოკლედ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ეს იყო დღევანდელი პროცესის ბრალდების მხარის მოწმეების გამოკითხვა და შესაბამისად დაცვის მხარის კითხვები და იქ დაფიქსირებული პასუხები. მე უბრალოდ ძალიან მოკლედ ვიტყვი, რადგან კიდევ ერთხელ გითხარით, რომ ხვალ 2 საათზე თენგოსთან გადაცემა იურისტის საათში იქნება ქალბატონი შორენა ნიკაბაძე მოწვეული და ის უფრო კვეთრად და ის უფრო სრულად მიმოვიხილავთ ამ პროცესს და ამ შესაბამისად მე უბრალოდ აღარ ვიტყვი დანარჩენს, მაგრამ დღევანდელ პროცესთან დაკავშირებით, რადგან ყოველდღე ვესწრები პროცესს. მე თავად ვიტყვი, რომ როდესაც ბრალდების მხარე კითხავს საკუთარ მოწმეებს, შესაბამისად ბუნებრივია ოქმებიდან გამომდინარე მიდის მათი დაკითხვა, იმიტომ რომ ყველა მოწმეს ასევე ოქში აქვს ასახული ან უნდა ქონდეთ ასახული ესა თუ ის გარემოება და დაცვის მხარე უკვე რა თქმა უნდა აპელირებს როგორც ოქმებიდან გამომდინარე მათ სიზუსტეს, რამდენად ზუსტია ოქმებაში აღწერილი და იქ გამეორებული ეს საკითხი და ბუნებრივია დაცვის მხარე ასევე აპელირებს და კითხებს დამატებით კითხებს უსვამს, რომ დარწმუნდეს რამდენად უფრო მეტად მყარი არგუმენტებია უკვე მოწმის დაკითხვის დროს ბრალდების მოწმეებზე ლაპარაკი. მე უბრალოდ ძალიან მოკლედ მინდა ერთი რამ თქვა, მთელი 4 პროცესი, რაც ამ სასამართლოს ვესწრები და შეიძლება ითქვას ვაშუქებთ, ხო? 90%, აი 100%-დან მოწმეების მხრიდან გვესმის ფრაზები. არ მახსოვს, არ ვიცი. არ მახსოვს, არ ვიცი. კონკრეტულად როდესაც ჩაკითხვა ხდება და სხვა შორის, როდესაც მოსამართლემას რამოდენიმეჯერ ჩაკითხვის კონტექსტით კითხა რომ დაეზუსტებინა, კი ბატონო, იქაც მეორდება რომ არ ვიცი, არ მახსოვს. ბრალდების მხარის მოწმე ერთია, რომ ბრალდების მხარემ ზუსტად იცის რა კითხავს უსვავს და რომელ ოქმებზეა საუბარი, რომელ კონკრეტულ ეპიზოდებზეა საუბარი, მაგრამ დაცვის მხარის პოზიცია და დაცვის მხარის კითხვები რომ დამატებით იქნება უფრო მეტად ბევრი კითხვა დასმული, რადგან უფრო მეტად დარწმუნდნენ რომ მტკიცებულება, ის მტკიცებულება შეიძლება ჩაითვალოს თუ არა მტკიცებულებად, რასაც წინ ლაპარაკობენ, რომელზეც პასუხია მეტწილია არ მახსოვს, არ ვიცი და არ მახსოვს. ნუ ბუნებრივია, შემდეგ უკვე შეფასების ნაწილია, მე უბრალოდ ამ შემთხვევაში მაქვს უფლება რომ შევაფასო, მაგრამ ბუნებრივია ეს უკვე ამ დამატებით კითხვებს აჩენს დარბაზში მყოფებისთვის და ჩვენ გადაცემას ანალიტიკა გვაქვს საერთოდ, ანუ ვაფასებთ დეტალებს მივესალმები პირველ რიგში მაყურებელს და დავიწყებ იმით, რომ ეს არ ვიცი არ მახსოვს რაზე ჩვენ საუბრობ მოწმეთა გამოკითხვის დროს, ეხლა შეიძლება მაყურებელიც რომელსაც ხშირი შეხება არ აქვს სასამართლო პროცესებთან, არც მე მაქვს მაინც ხშირი შეხება სისხლის სამართლის პროცესებთან, მაგრამ ნუ გარკვეული პრაქტიკა ამ ხრივაც ხო იგროვდება ადამიანს. ეს არ არის განსხვავებული შემთხვევა სხვა პროცესებისგან, იმიტომ რომ როგორც წესი სწორედ ასე ხდება და ეხლა იურისტისთვის მაგალითად ის არ ვიცი და არ მახსოვს არის ისეთივე ძალიან მყარი პასუხი სინამდვილეში და ზუსტად იმის მამტკიცებელი, რაც ამ შემთხვევაში ალბათ დაცვის მხარისთვის არის მნიშვნელოვანი და ობიექტური. ჩვენ სხვა შორის აი ვაშუქებთ ხო, ეს არ არის პირველი სიუჟეტი, რომელიც ჩვენს პლატფორმაზე იდება და ზოგადად ამ ხრივას მოდი ვთქვათ, რომ ეს ჩვენი სოციალური და აი სატელევიზიო ეთერი არის განსხვავებული, შეიძლება ბევრი სხვა საინფორმაციო არხისგან და საშუალებისგან, რომ კონკრეტულად ამ საქმესთან დაკავშირებით და ასევე ვაპირებთ სხვა საქმეებთან დაკავშირებითაც შევთავაზოთ მაყურებელს არა რაღაც პროპაგანდისტული მხარე, როგორც სამწუხარო ცხობები იქცევიან, არამედ აი პირდაპირ სპეციალურად ავარჩიეთ აი ეს no comment-ის სტილის რუბრიკა, სადაც ჩვენ შეფასებებს კი არ ვასმენებთ, აი პირდაპირ მართლა სასამართლოზე ყველა დეტალი რა ხდება, გამოვიტანოთ სააშკარაოზე, მივცეთ მაყურებელს საშუალება, რომ თავის ყურით მოისმინოს. თავისუფლად ნახოს და თვითონ მიიღოს გადაწყვეტილებები და ფიქრობ ამ ხრივ ჩვენ საინტერესო პრაქტიკას ვქმნით, მათ შორის სოციალურ ქსელში. ამიტომ აი ეს საკითხი და აქედან გამომდინარე, როცა გვიწევს ამ მასალაზე მუშაობა, გვინდა თუ არა ჩვენ თვითონაც ხო ვერ ყვევით ძალიან ბევრი დეტალი რაც ამ მე უბრალოდ თენგო ერთ რამეს დავაზუსტებ, აქვე და დაგეთანხმები ბუნებრივია და კიდევ ერთხელ მინდა რომ საზოგადოების თანთე გახდეს. დღევანდელ სიუჟეტში მაგალითად არ იყო ბრალდების მხარის ბატონი ლევან ვებხვაძის კომენტარი, როდესაც სასამართლო შედა, იმიტომ რომ
დღეს მაგალითად ლევან მოფხვაძე არ ვიცი შეიძლება სხვა პროცესზე შევიდა ობიექტური მიზეზი ვთქვათ, მაგრამ ველოდებოდით მეც და ველოდებოდით სხვა ჟურნალისტებიც, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვერ ჩავწერეთ, თორე არ მინდა მაყურებელმა მინდა იცოდეს, რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ წინა რუბრიკებში ბატონ ლევან მოფხვაძის იმ პოზიციასაც, ვებხვაძის პოზიციასაც ვაფიქსირებთ. აქ ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, მაგალითად რატო არის ეს საქმე კიდევ უფრო მეტად საინტერესო რატო ხდება და კიდევ უფრო მეტად ბევრი კითხვები დაისვება. აი მაგალითად პროცესზე თქვენ იცით რომ ამ საქმეს უკვე ბრალდება წარუდგინეს ბატონ ოთარ ფარცხალაძეს. და რა იყო, ანუ მე მაგალითად რაში დავრწმუნდი ერთ-ერთ პროცესზე, რაც ჩვენ სხვა შორის ერთ-ერთ სიუჟეტში გავაკეთეთ. შევთავაზეთ კიდევაც მაყურებელს ზუსტად იმ სახით. მაგალითად ოთარ ფარცხალაძეს ბრალი წარედგინა პროკურატურამ მხოლოდ ის შემდეგ, რაც საქმეში გამოჩნდა არ მინდა სიტყვა თქვა ვიღაც ორი რუსეთის მოქალაქე არა გამოჩნდნენ კონკრეტული ხო ნუ მოდი ასე ვთქვათ გამოჩნდნენ კონკრეტული ადამიანები ქალბატონი ნარსისოვა და ბატონი მიკულსკი რომლებიც ჩამოვიდნენ თავისი სურვილით საქართველოში რუსეთიდან ჩამოვიდნენ საქართველოში, მივიდნენ კონკრეტულად, ხო, 9 თვის შემდეგ. მივიდნენ კონკრეტულად დიღმის სამმართველოს პოლიციაში, ანუ კონკრეტულად რომლებიც როგორც მე ვიცი, არ არის ხშირი სტუმრები საქართველოში და შესაბამისად, ნუ ისე არ უნდა იცოდნენ ესე კონკრეტულად. მივიდნენ კონკრეტულად იმ გამომძიებელთან და ოთარ ფარცხალაძეზე ჩვენება მისცეს, რომ მათ მოსმენილი აქვთ გარდაცვლილი ლევან ჯანგველაძისგან ის რომლებიც მივიდნენ, ოღონ ერთი იმ შემთხვევაში მივიდა ვალის სასაღებად, პულის სასასხებლად და მეორე უბრალოდ საქმიანი რაღაც ვიზიტი ქონა მასთან, მის მეგობართ როგორც ამბობენ. მათ მოისმინეს, რომ დიახ, სწორედ ოთარ ფარცხალაძე იყო საფრთხე და ოთარ ფარცხალაძე შეეძლო შეეკვეთა, ასე ვთქვათ, დავიდა გიორგი მიქაძის ეთქვა და შეეკვეთა, რომ მომხდარიყო მისი ლიკვიდაცია, ну როგორც არის. მაგრამ სწორედ ეს არის რომ აი პროცესების მნიშვნელობა რატოა რომ სწორედ ადვოკატებმა როდესაც კითხვა დაუსვეს იმ ეგრეთ წოდებულ მოწმეს რომელმაც კონფიდენტის რომელიც ხშირად კონფიდენტი ისმის სხვა შორის ამაზე ამ შემთხვევაში ეს კონფიდენტი არ არის ესენი არიან ცოცხალი ადამიანები რომლებმაც მიცეს ჩვენება ხო ანუ მათი დაკითხვა პროცესზე არ გახდა ბრალდების მხრიდან აღარ არის საჭირო არა ისინი მეც აღარ გამოცხადებიან მათ მიცეს ჩვენება და მორჩა აი კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოებისთვის ხო რატომ ამბობ საზოგადოების კიდევ ერთხელ მინდა გავმარტო და რომ მორჩეს ამ საკითხზე რომ მორჩეთ ამ საკითხზე და ხვალ კონკრეტულ ყველა დეტალზე ისაუბრებს ანუ ბრალდება რომელიც 9 თვე ვერ ასახელებდა და არ ასახელებდა და ამ თვითონ ამბობდა პროკურორი რომ ჩვენ როგორ დავიწყოთ ეხლა და ძიებაო როცა ჟურნალისტები უსვავდნენ ხო კითხვას რატო არ აკავებთ ოთარ ფარცხალაძეს მაშინ პროკურორი ამბობდა და რავი სამსებით ლოგიკურად ალბათ სამართლებრივად ამბობდა რომ არანაირი არსებობს როგორ შეიძლება ესე ვთქვათო და ამ დროს უცებ ვიღაც ორი რუსი ჩდება ამბობენ და ნუ აი ბრალი წარედგინა ხა ოთარ ფარცხალაძესაც ყველა ეს საქმე დაკავშირებულია მაინც ჩვენ გვინდა ობიექტური გამოძიების შედეგები, ობიექტური როგორც დაცვის ხარეს, ასევე ბრალდების ხარეს, მტკიცებულებების წარმოდგენა, ობიექტური, რომელიც უთყუარა და უშუალოდ დაადასტურებს იმ ფაქტებს, რაზეც არის ლაპარაკი. დიახ, ანუ აქ რა არის ამ შემთხვევაში, რაც ჩვენ თქვი მაგნაცნობი საინტერესო, ეგ საპროცესო კანონმდებლობით არის პირდაპირ დადგენილი, რომ მოწმის არაპირდაპირი ჩვენება არ შეიძლება გახდეს ბრალის საფუძველი. ეს რას ნიშნავს? არსებობს პირდაპირი და არაპირდაპირი მტკიცებულება და ეს რითი განსხვავდება მოწმის ჩვენების შემთხვევაში ხო ერთმანეთისგან მოწმე რომელიც აცხადებს რომ მე ჩემი თვალით დავინახე ჩემი ყურით გავიგონე რაღაც კონკრეტული ეს ითვლება რომ ის აძლევს პირდაპირ ჩვენებას ანუ ის უშუალოდ არის თვითმხილველი ან შემსწრე რაღაც კონკრეტული მოვლენის რაზეც ინფორმაციას გვაწვდის ეს არის პირდაპირ მტკიცებულება არსებობს ირიბი მტკიცებულება რომელიც როდესაც მაგალითად მოწმე იძახის რომ მე კი არ შევესწარი მე მოვისმინე რომ ვიღაცამ ამის შესახებ ისაუბრა ეს არის არაპირდაპირ მტკიცებულება რასაც რა თქმა უნდა ვერ ექნება ისეთივე მტკიცებითი ძალა როგორც პირდაპირ მტკიცებულებას ხო ეს გასაგებია ამიტომაც ადგენს კანონი ამ შემთხვევაში ზუსტად ასეთ დანაწეს რომ აი ეს არაპირდაპირი ჩვენება თუ მხოლოდ ეს აქვს გამოძიებას მხოლოდ არაპირდაპირი ჩვენება აქვს რომელიმე მოწმის ეს არ შეიძლება გახდეს ბრალის საფუძველი აი ეს პროკურორიც როცა აცხადებდა ზაფხულის თვეში რომ აბა როგორ აღუძრათ საქმე არანაირი ჩვენება არ აქვს ამას გულისხმობდა მაგრამ ნუ ამის შემდეგ გადის 1-2 თვე არაფერი ახალი არ იცვლება აი ამ მოცემულობის მხრივ უბრალოდ გამოჩნდა ორი ახალი არაპირდაპირი მოწმე რომლებიც ახალს კი არ იძახიან რაბეც რაც მანამდე რაღაც ოქმებში და პატაკებში ეწერა იგივეს იმეორებენ და უცებ ამის საფუძველზე ხდება საქმის აღზრდა მაგრამ ეს კი არ არის ამ შემთხვევაში მხოლოდ სამწუხარო
სამწუხაროდ მხოლოდ ეს არ არის ასე ვთქვათ უცნაური გარემოება ეხა მაგალითად გუშინ იყო ხო გუშინდელ პროცესზე გამოიკითხა გარდაცვლილის ჩვენი მხრივ კიდე ერთხელ რა თქმა უნდა სრული სამძიმარი გარდაცვლილის ოჯახს ამ შემთხვევაში და ამაზე არ არის საუბარი გამოიკითხა გუშინ ის ადამიანი რომელიც უშუალოდ შეესწრო მკვლელობის მომენტს ანუ ის იყო გარდაცვლილის უახლოესი გარემოცვის წევრი დიდი ხნის 20 წლის მეგობარი როგორც ის მან პროცესზე განაცხადა და ეს ნამდვილად თან ახლდა და აი ორი ადამიანი რო ჩანს კადრებში საიდანაც ერთ-ერთი არის გარდაცვლილი აი მეორე ადამიანი გამოკითხეს უახლოესი გარემოცვის წევრი რომელიც ამბობს რომ არანაირი ასე ვთქვათ ინფორმაცია იმის შესახებ რომ ამ ადამიანს დაპირისპირება ჰქონდა ან გიორგი და დავით მიქაძესთან ან ვინმე სხვასთან საერთოდ მას არ ქონია ან უახლოეს ადამიანს ეს ინფორმაცია არ ქონია და აი ესე ციდან მოვლენილ რუსეთის ორ მოქალაქეს რატომღაც 9 თვის შემდეგ უცებ გაუჩნდათ ეს ინფორმაცია უცებ თვითონ ორივე ერთმანეთისგან დამოუკიდებლად გადაწყვიტა რომ წამოჩავიდეთ საქართველოში ვიპოვოთ ის გამომძიებელი ვინც ამ საქმეს იძიებს უცდომლად მივიდნენ ესე იგი გამომძიებლის კაბინეტში და ერთი და იგივე იდენტური ჩვენებები მისცეს. შემდეგ დაწერეს თავისი ხელით რომ ჩვენ საქართველოში აღარ დავბრუნდებით რომ მერე თუ რამე იყო დაცვის მხარეს რომ მოეთხოვა რომ მოდი ეს ხალხი სასამართლოს წინაშე გამოვკითხოთ თვითონვე წინასწარ ჩაწერეს ჩვენებაში რომ ჩვენ აღარ ვაპირებთ საქართველოში ჩამოსვლასაც წავიდნენ. აი ეს როცა ხდება ბრალდების საფუძველი ჩვენა კიდევ ერთხელ ვამბობთ ეხა მე არც გამომძიებელი ვარ ამ საქმეში არც ადვოკატი ვარ ჟურნალისტი რომელიც ამ პროცესს აშუქებს და მინდა თუ არ მინდა მაქვს აი ასეთი ტიპის დეტალებზე ვიღებ ინფორმაციას ხო თავისთავად ცხადია და ჩემთვის როგორც აი ასე თუ ისე უკვე გარკვეული პირისთვის ამ საქმეში ძალიან ბევრი რამე არის ყურადსაღები და უცნაური. თენგო რომ დავამთავროთ შეჯამებისთვის პირადად ჩემთვისაც და ჩვენ აქ ნებისმიერი სტუმარი ვინც არ უნდა მოვიდეს აქ მიიღოს მონაწილეობა არა მხოლოდ ამ საქმეზე არამედ სხვა საქმეებზე განსაკუთრებით როცა იურისტის საათი იქნება ორივე მხარეს ყველა მხარეს თავაზობთ რომ იყოს რაღაცა ღია საჯარო დისკუსია და სადაც ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც ექნება ამის საშუალება მე კიდევ უფრო მეტად სუბიექტური ვიქნები ამ საკითხთან დაკავშირებით რადგან ჩემთვის პირადად მე ზუსტად ვიცი და კარგად ვიცი პირველი დღიდან არაფერ მოვლენებს არ ვასწრებ თუმცა მოვლენებს ვინც გაასწრო და რამაც გაასწრო პირველი დღიდან სასჯელს ეხლა ბრალდებული რომელზეც მხოლოდ ჭორის გამო მხოლოდ ის რომ სადღაც დაიწერა სადღაც რაღაცა ითქვა სადღაც მე რაღაცა დასაფლავებაზე მე ვიღაცამ არ ვიცი სატრანსპორტო საშუალებით თუ აგრეთ წოდებულ მარშრუტკაში თუ სადღაც ვიღაცა მოსკოვში სწორედ აი ამ გამოგონილი ამ საშინელი პროპაგანდის მსხვერპლი დღეს უკვე ნათელია რომ არის ბატონი გიორგი მიქაძე რომელიც სასჯელს აეხლა იხდის იმ პირობებში სადაც იხდის და შემდეგ კიდე ჩვენთვის ნათელია ყოველდღე ვხედავ თუ აი ამ სწორედაც უდანაშაულობის პრეზუმპციის დარღვევის ხარჯზე სწორედაც იმის ხარჯზე რომ პირდაპირ ასე ცილისამებებით ჭორებით მოგონილი ბრალდებებით იმას გადის ის ოჯახი რომელსაც თქვათ იგივე ქვია ბატონი კოტომიკაძეს ოჯახი ხო მაგრამ ყველაფრიდან მიუხედავად ჩვენ გვინდა რომ ობიექტურად მტკიცებულებებით გაჯერებული მტკიცებულებებით დადასტურდეს თუ არის თუ რამეში აქვს ამ ადამიანებს შეხება ნებისმიერს ვინც ბრალშია ჩამოთვლილი ნებისმიერ ადამიანს ხო და სწორედაც ამიტომ პატიჟებთ მათ ვიწევთ მათ ადვოკატი უფლებადამცველებს და ამიტომ სწორედაც ვიწევთ მეორე მხარეს რომ მოსახლეობამ რომელმაც აქამდე სამწუხაროდ მხოლოდ პროპაგანდით შევიდა შეცდომაში მხოლოდ იმ საშინელი პროპაგანდით შევიდა შეცდომაში რომელიც სხვადასხვა ეხა პროცესებზე ვლინდება კიდე რომ მოსახლეობა ხვდება თუნდაც სოციალებში და ასე შემდეგ რომ ეს უბრალოდ ვიღაცამ თქვა რომ აი მერაბ ჭიქაშვილი იქ იყო მერაბ ჭიქაშვილი ამას იზავდა და ამის გამო უნდა წავიდეს ის ადამიანი თქვა ციხეში და იმ პირობებში იყოს და ეხაც თუნდაც იყოს იმყოფებოდეს ბრალის ქვეშ აი ამ ასეთი გამოგონილი ბრალის გამო. ამიტომ იმედი მაქვს რომ ყველაფერი ობიექტურად მტკიცებულებებით და ბოლოს სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას და ყველაზე მთავარი უდანაშაულობის პრეზუმპცია არ დაირღვა არც ამ შემთხვევაში და არც სხვა შემთხვევებში რომელსაც ოჯახებს უწევთ ამის გავლა. ასე რომ ხალხ ძალიან საინტერესოა ისეთი გვექნება ადვოკატი შორენა ნიკაბაძე რომელიც უშუალოდ მონაწილეა პროცესის და აი ყველა იმ საკითხზე რაზეც ჩვენ ახლა დღეს და აქამდე გვისაუბრია აქვს ჩვენზე ბევრად უფრო კვალიფიციური და ამომწურავი ინფორმაციაც და მაყურებელიც ალბათ რომელიც აი ამ პროცესით ასეთი ტიპის საკითხებით არის დაინტერესებული
მართლაც საინტერესო დისკუსია გვექნება ხვალ 2 საათზე და კიდევ ერთი გვინდა თქვათ რომ არა მხოლოდ შორენა ნიკაბაძე, არამედ იგივე თქვათ გიორგი ჯოხაძის ადვოკატი ქალბატონი ლიკა ბითაძე და იგივე ბატონი ზვიად კორძაძე ნებისმიერი ისევ ერთხელ ვამბობ, ასევე ჩვენ უთმობთ დროს ბრალდების მხარესაც არა მხოლოდ ამ საკითხში, კონკრეტულად ამ საკითხზეა საუბარი, ღიად საჯაროდ ინფორმაცია, რა ფორმატიც არის, იმ საშუალებებით, რისი გაჟღერება შეიძლება და არ შეიძლება, უთმობთ ეთერს არა მხოლოდ ამ პროცესს და ამ საქმის ირგვლივ, არამედ სხვა საქმეების ირგვლივად, რადგან იურისტის საათი ეს და რომელიც იურისტ ამ შემთხვევაში თენგო ომანიც. საკმაოდ კარგ დისკუსიის პლატფორმას ჩვენი აზრით ვცდილობთ რომ შევქმნათ, მით უფრო რომ აი ეს დისკუსიის და დებატების ფორმატები ძალიან აქტუალურია, ხო? ბოლო პერიოდში და ამ თემაზეც გვინდოდა რომ გვესაუბრა ესე ოსტატურად გადავედი შემდეგ სასაუბრო თემაზე. დებატები, რომლებიც საქართველოში დაანონსდა ხელისუფლების მიერ და რომლის პირველი ესე ვთქვათ ეთერები შედგა, 2 ეთერი იყო, ხო, უკვე ჩატარდა. ცოტნე შენთან მინდა რომ ამ თემაზე დავიწყოთ საუბარი. სკეპტიკურად იყავი შენც მეც და კიდევ ბევრი ჩვენი თანამოქალაქე აი ამ ფორმატის მიმართ განწყობილი, რატო? მე ზოგადად მგონია რომ დებატი, დისკუსია ეს არის ალბათ ურთიერთობის ყველაზე სწორი ფორმა პოლიტიკაში და იქ სადაც არ არსებობს დებატები არის კონფრონტაცია, დაყოფა, ერთმანეთთან დაპირისპირება, რასაც საბოლოოდ მივხვავართ აი იმ შედეგებამდე, რა შედეგების წინაშე და დღეს ჩვენი ქვეყანა დგას. იმისთვის რომ აზრები შევაჯეროთ და რაღაც რაციონალური გადაწყვეტილებები მივიღოთ, დებატების არსებობა და დისკუსია საკითხებზე ეს არის აუცილებელი, მაგრამ რამდენად არის შესაძლებელი ამისი გაკეთება ხელოვნურად? მაშინ, როდესაც მხარეები არიან იმდენად ერთმანეთთან დაპირისპირებული, რომ ეს უკვე რაღაც პოლიტიკურ დისკუსიასაც ხდება, პირადში გადადის და რაღაც პირად შეურაცხყოფებზე არის უკვე საუბარი და ამ დონემდე არის კონფრონტაცია მისული, შემდეგ ცოტა უცნაურად ჩანს, რომ მოდი ახლა დავსხდეთ ერთი მაგიდის ირგვლივ და ვისაუბროთ რა კვერცხის ფასზე. პირობითად. რამდენად არის, რამდენად გამოდის ბუნებრივად ეს ყველაფერი შენი აზრით? თუ გინდა მე ჩემს დავასრულო და არა, ჯობია ჯერ შენ ბრძანე და შემდეგ შემოვალ მე უკვე შენთან დიახ. თავიდანვე ვთქვათ, რომ ჩვენც ამ შემთხვევაში ჯანსაღი კამათი გვიწევს. რაღაც რიგ საკითხებზე და ანუ მაყურებელი იხილავს ხოლმე ეხლა ჩვენ შორისაც ამ დისკუსიას. ხო, არა, კი ბატონო, მოგესალმებით, მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს, პირდაპირ ვიტყვი, ცოდო გამხელილი ჯობს თქომია და არც ერთი მათგანი არ მაქვს ნანახი ამ 2 დებატიდან. ეს შეიძლება, რა ვიცი, მე ჩემი ბრალია და მე ჩემში ვერ გამოიწვია ეს დაინტერესება ამ დებატებმა. მე ცოტას დაგეხმარები, იმიტომ რომ თავიდანვე აღნიშნა თეგო, სკეპტიკურად იყავი განწყობილი. ხო და შეიძლება ჩემი ბრალია პირადად და მე რაღაცა ვერ დავინტერესდი ამ დებატებით ისე სათანადოდ როგორც საჭიროა, მაგრამ თვათ ბოლომდე ჩემი ბრალიც არ არის ალბათ, იმიტომ რომ თავსაც გავემართებ და ვიტყვი რომ აი რაც თენგო მაგნიშნა ამ შემთხვევაში, ხო, ანუ ეს ელფერი თავიდანვე ზდევდა ამ ყველაფერს. თავიდან ყველაზე დიდი სკეპტიციზმის მიზეზი ჩემი მხრიდან იყო ის, რომ და ეს დღის წესრიგიდან არ ვიცი, დღემდე არ არის მოხსნილი, ეს გადაჭრით არავის არ უთქვამს, მე ყოველ შემთხვევაში არსად არ მომისმენია, რომ ამ დებატებში მონაწილეობას არ მიიღებენ ისეთი რადიკალური ორგანიზაციები და პარტიები, როგორიც არის, უშუალოდ ვის აგზავნებასაც ქართული ოცნება გვპირდებოდა რაღაც ნაციონალური მოძრაობის სახით. ყველაზე დიდი იმედგაცრუება და სკეპტიციზმს ეს გამოიწვევს ჩემში თუ ეს მოხდება და მათაც ვიხილავთ ამ მაგიდასთან. თუმცა ზოგადად აი თვითონ დებატების მიზანი და შედეგი უნდა იყოს ის, რომ მოსახლეობისთვის გახდეს თვალნათელი სხვადასხვა პოზიციები და ვინც ამ მაყურებელი, ვინც ამ ყველაფერს უყურებს, იმან უნდა მოახდინოს იმის აღქმა და გააზრება შეძლოს, რომ აი დაუშვათ აი მართველი ხელისუფლება რომ აქ ამ პრინციპებით მოქმედებს, რა არგუმენტი აქვს ამის სასარგებლოდ და დაუშვათ ოპოზიცია, რომელიც ამაში არ ეთანხმება, მას რა არგუმენტი აქვს, როცა ამბობს, რომ სხვანაირად უნდა ვიმოქმედოთ, ხო? მაგრამ აი ჩვენთან დებატები, როდესაც იმართება ხოლმე ეს მხოლოდ ეხლა არა ისწორად ესე იყო, რა ვიცი, რაც თავი მახსოვს მე საქართველოში დებატი იყო ანზვაგინების ადგილი ერთმანეთის. იქ არ მიდის რაღაცა ესე იგი საქმიანი საუბარი, რომელიც რაღაცა შედეგისთვის უნდა იყოს ორიენტირებული და ხვალდაზე, დაუშვათ ერთმა მხარემ ამ შემთხვევაში ეს პოზიცია იქნება თუ ოპოზიცია, დაუშვათ აი ამ დებატებში დაინახოს სიმართლე, რომ დაუშვათ აი მე კი ვარ და მქონდა ეს პოზიცია და რაღაცა, მაგრამ აი ამ ადამიანთან ამ საუბარში, აი ამ დიალოგში, დისკუსიაში, დებატში
გამოჩნდა რომ დაუშვათ ოპოზიციის კონკრეტული ადამიანის შეხედულება არის ჩემზე უფრო ჭეშმარიტება დაიბადა კამათში. ხო, ჩემსაზე უფრო სწორი შეიძლება იყოს და ეს დაშვება რომ გაკეთდეს, ანუ ამის შანსი არ არსებობს. მე რასაც უყურებ, ისე არის მთელი პოლიტიკური სპექტრი მომართული, რომ ისინი ერთმანეთთან იმიტომ კი არ საუბრობენ, რომ რაღაცა ჭეშმარიტება იპოვონ და ეს ჭეშმარიტება იპოვონ, ეხლა ამათ ფილოსოფოსობას არავინ არ თხოვთ, რომ ფილოსოფოსები გახდნენ. ჭეშმარიტება იპოვონ იმას ნიშნავს, რომ ისინი არიან ქვეყნის მმართველი ელიტა, ხო? და მათთვის ჭეშმარიტების პოვნა ნიშნავს, რომ ქვეყანამ უნდა განვითარდეს, წინ წავიდეს და ქვეყანას უნდა დაეწყოს აი ამ ჭეშმარიტების პოვნა და ეს ხალხი არ არის მისკენ მომართული, რომ რაღაცა ჯანსაღ აზრამდე მივიდნენ და სწორ პოზიციამდე მივიდნენ, რომელიც მათ პოლიტიკურ დღის წესრიგს კი არა ქვეყნის პოლიტიკურ დღის წესრიგს შეცვლის წინ და რაღაცაში უშუალოდ დაეთყობა შედეგები აი ამ დებატებისა საქართველოს მოსახლეობას დაუშვათ აი ფასებზე იყო ბოლო დებატი რომელიც არ მინახავს კიდევ მეორე მაგრამ რა უნდა ყოფილიყო შედეგი აი ამ დებატების მე როგორ უყურებ და რა შემთხვევაში იქნება ჩემთვის საინტერესო იქ განსხვავებული შეხედულებების რაც ესეც პრინციპში ამის სინაკლებესაც განიცდის იქ დებატები იმიტომ რომ იქ ახლა ძირითადად ერთი გუნდისგან ყოფილი თანაგუნდელების ხედან ერთი მაგიდის გარშემო ესეც პრობლემაა ეს პოლიტიკური სპექტრის პრობლემაა იმიტომ რომ პოლიტიკური სპექტრი აღარ არსებობს ფაქტობრივად ქვეყანაში ხო და გარდა ამისა შედეგი უნდა იყოს ის რომ დაუშვათ აი ფასებზე როდესაც ქონდა დისკუსია ქონდა დებატები რაღაცა გზა ხედვა უნდა გამოჩნდეს ეს პოზიციისთვისაც ოპოზიციისთვისაც თუ როგორ უნდა გადაწყვეტეს ეს პრობლემა რა არის ამ პრობლემის გადაწყვეტის თავარი საფუძველი და შედეგი რა არის არაფერი თავრობა ისევ ვიძახის თავის გზას მიუყვება რომ ეს რასაც ჩვენ ვაკეთებ სწორად ვაკეთებ და შედეგი პირველადი შედეგი ის გვაქვს რომ კვეცხი გაიარდა 5% დაუშვათ ხო სხვა ისეთ ხელშესახებები და მაინც მაგალითები მოყავს სტატისტიკა რომ ეკონომიურად თუ ბიზნეს განვითარების კუთხით ვართ მე-5 თუ მე-6 რაც ხშირად უმრავლესობისთვის ცოტა გაუგებარია აპატიეთ მე ჩემ თავზე ვიტყვი კი ბატონო მიშას დროსაც დაახლოებით იგივე ციფრები იყო ზუსტად doing business-ის ისინი რა ქვია მაგრამ ჯიბეში და მაცივარში ვის რა ეს სხვა თემაა ხო ზუსტად ამის მომენტად აი შედეგი უნდა იყოს ის რომ რაღაცა საერთოდ უნდა შევთანხმდეთ როდესაც სამი ადამიანი აქვს ხედვარ და რაღაცას განვიხილავთ ხო რაღაცა როგორ შეიძლება რომ ერთი გადაკვეთის წერტილი ვერ ვიპოვოთ საერთოდ თუ რაღაც ინტერესი არ აქვს პირადული ინტერესი არ აქვს მხოლოდ საკუთარ თავზე თუ არ ვფიქრობთ რაღაცა საქმის გაკეთება თუ გვინდა რომ გამოგვივიდეს რაღაცა საქმე როგორ შეიძლება ერთი საერთოდ გადაკვეთის წერტილი ვერ ვიპოვოთ სამმაგაცო თუ მიზანი არის საქმის პრობლემის გადაკვეთა თუ განცდებით არასორად ეს არ არის პოლიტიკური დებატების თუ დამთავროს თუ აზრატინებ ძალიან თუ მიზანი არის ის რომ მე გამოვჩნდე როგორც რაღაცა ყველაზე თქვენ სამშორის დაუშვათ თქვენ ორ შორის ეხა მე უნდა გამოვჩნდე რომ მე ვარ ყველაზე ჭკვიანი ყველაზე კარგი ყველაზე ისა რა ქვია განათლებული და ყველაფერი ხო ეს დებატები ამას ემსახურება შენ თუ ამას გულისხმობ ამას ემსახურება ხო ეს არ არის საქმიანი დებატები ეს არ არის დებატების საქმეზე როგორ რაში ვწდები კი არა ზუსტად იგივეა ერთი იძახის რომ დაუშვათ ერთ-ერთი მოდეპატე გამოდის და ამბობს რომ მე რასაც ვამბობ ეს არის ჩემი უყევი პოზიცია ეს არის სწორი ასე დაუშვათ აი რექვიაშულს რო კითხო საერთოდ უნდა გავაუქმოთ საგადასახადოს სისტემა და გადასახადები აუჭირდება და ეს იქნება კომპრომისზე წასვლის ხელოვნება პოლიტიკა სხვა არაფერი არის და ეს ადამიანები დებატებში სხდებიან შოუს თავაზობენ საკუთარ მოსახლეობას ქვეყნის ანუ ეს ხო არ არის ასე მათ პირად კორპორაციაზე რომ იყოს საუბარი არა პირად კორპორაციაზე რომ იყოს საუბარი პირად კორპორაციაზე როგორც უნდა ისე შეუძლიათ გადაწყვეტონ და რაც უნდა ისეთი შოუ შეუძლიათ დადგან იქ ტელევიზია იყიდონ 4 ტელევიზია იჯდნენ და ილაპარაკონ რაც უნდათ მაგრამ როცა ქვეყნის ბედზეა საუბარი და შენ პასუხისმგებელი ხარ ქვეყნის მომავალზე შენ როდესაც დებატებში ჯდები ვიღაცასთან ხო ეს წინა საარჩევნო პერიოდი ხო არ არის რომ რაღაცა დაპირებებით ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს და ყვებონ დამთავრდა არჩევნები ეხლა არის საქმის დრო ქვეყნის მართვის დროა და რაღაცა იმ პრობლემების დაძლევის დრო რაც 30 წელიწადში ქვეყანაში არსებობს. აი, რასაც ჩვენ საუბრობ, რომ რატო არ არის კომპრომისი ამ შემთხვევაში მიზანი, რატო არ მიდიან მხარეები კომპრომისული გადაწყვეტილებების საძიებლად ამ დებატებზე. სინამდვილეში არის რა, ეხა პოლიტიკური დებატები განსხვავდება და დისკუსია განსხვავდება შეიძლება ფილოსოფიური და სხვა სახის დისკუსიებიდან, სადაც დისკუსიის მიზანი მართლა ჭეშმარიტების პოვნა შეიძლება იყოს. პოლიტიკა ხო არ არის ჭეშმარიტების გზების შესახებ. არ დაგავისაც ცოტნე ფილოსოფოსი. გასაგებია, მაგრამ
მაგრამ ამ შემთხვევაში პოლიტიკა არ არის ჭეშმარიტების ძიების მეცნიერება, ეს არის ფილოსოფია და ეძებეთ რამდენიც გნებავთ, მაგრამ პოლიტიკაში არის ცოტა სხვანაირი იმისათვის, რომ ჩვენ ერთმანეთთან კომპრომისი ვეძებოთ, მაშინ მეც უნდა ვიყო გადაწყვეტილების მიმღები და შენც უნდა იყო გადაწყვეტილების მიმღები, ანუ ორივეს ჩვენი ბერკეტი უნდა გქონდეს პროცესზე. ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება რომ გამოვნახოთ კომპრომისი ერთმანეთთან, რომ ეს გადაწყვეტილება მივიღოთ. ჩვენ გვაქვს მოცემულობა, სადაც ის ოპოზიცია, რომელიც მიდის დაუშვათ დებატზე, იმას არანაირი ბერკეტი სინამდვილეში არ მან რაც არ უნდა გადაწყვიტოს, საბოლოო გადაწყვეტილების მიღებაზე პასუხისმგებელი მაინც მთავრობა არის. ანუ ხო შეიძლება უკან დახიო და ამიტომ ხო დაღიარებს რაღაცა. კი, არა, გასაგებია, მაგრამ ეს როგორ უნდა გააკეთო ამას. ამიტომ არა, ინიციატორი რატო არის მთავრობა მაშინ დებატების? მიზანი რა არის? დებატის მიზანი. აი მან მივიდივარ, პოლიტიკური დებატის მიზანი რა არის? მე სხვა შორის. ეგ არის არასწორი თქო. ჩვენ ვსწავლობდით ამას დებატების ხელოვნებას, ვსწავლობდით რაღაც პერიოდი კურსიც მაგ გავლილი, სადაც პირველივე რასაც გიხსნიან და რასაც გასავლიან არის ის, რომ როდესაც დებატში უჯდები მოწინააღმდეგეს, შენი მიზანი ის კი არ არის, აქ საუბარია საჯარო დებატზე. მიზანი ის კი არ არის, რომ შენი მოწინააღმდეგე დაარწმუნო შენ სისწორეში, ეს შეუძლებელია თავიდან ის იმიტომ არის შენი მოდებატე რომ უნდა გედებატოს, რა პოზიციას არ უნდა გქონდეს. შენი მიზანია რომ მესამე ყური, სხვა მესამე ვინც გისმენს, იმან დაიჯეროს რომ შენ ხარ მართალი. ეს არის ამ შემთხვევაში პოლიტიკური დებატების არსი, რომ და თან მით უმეტეს, როდესაც კიდევ ერთხელ ვამბობ, საუბარი არის ადამიანებზე, რომლებიც თვითონ კი ვერაფერს ვერ წყვეტენ ამ შემთხვევაში, მათ არ აქვთ გადაწყვეტილებაზე ზემოქმედების უნარი. მასთან კომპრომისი ვის რა სჭირდება? ამ შემთხვევაში არის მთავარი სწორედ ის, რომ მესამე ყურმა მაყურებელმა დაიჯეროს, რომ აი ეს კონკრეტული მხარეა მართალი. რა შეეხება მთავრობის ასე ვთქვათ, ამ ცდილობებსაც, რომ რაში ჭირდება ეს მთავრობას. მთავრობას ეს რა თქმა უნდა ჭირდება. პირველი ჭირდება, იმიტომ რომ ეხა მართალია სამთავრობო მედიით იქნება ეს, სამთავრობო სპიკერების მხრიდან მთელი ეს პერიოდია გვიმტკიცები, რომ მათ აი ეს არაღიარების თუ არალეგიტიმურობის რაღაც სრულელური არგუმენტი შეიძლება, რომელიც აქეთ რადიკალურმა ოპოზიციამ შექმნა, რაღაც ხარისხით ეს მათ მაინც აწუხებთ. და ეს ჩანს საერთაშორისო ასპარეზზეც მათ შორის, რომ აი ეს საერთაშორისო ცნობის პრობლემა მათ აქვთ. ამიტომ მათ აუცილებლად ჭირდებათ შეგნით ისეთი პროცესი, რომელიც თუნდაც შექმნის აი ამ რაღაც პოლიტიკური, კვაზი-პოლიტიკური პროცესის იმიტაციას. კი ბატონო, ეს რა თქმა უნდა ჭირდება. რატომ ესეთი ფორმატი? არამედ ქართულ ოცნებას. ეს არის მათი გასაგებია, კაცო, რა თქმა უნდა, ისინი ამას მე ახსენე, აი როცებ დავამთავრებ, ყურე, რისი თქმა მინდა, აი რატო უბრალოდ ამას შენ უინტერესო მაგაზი კომპრომატია ზუსტად, იმიტომ რომ ყურე, არა, ეს როდესაც ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ხარ, ან თავრობის წარმომადგენელი, შენი ქართული ოცნების თავმჯდომარე არ ახარ. შენ ქვეყანას მართავ და შენ უნდა მე ქართული ოცნების პიარში ხარ. ხო, რა თქმა უნდა, მე პიარის გამო არ ახარ. მოქმედო ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. მე გეუბნები არ მოქმედებე ქვეყნის ინტერესებიდან. ეს საბოლოო ჯამში მაინც პოლიტიკური პარტია. ჩვენ ხო არა ვართ. ამ დღეს გვაქვს ესეთი მოცემულობა, რომ ქვეყნის პოლიტიკური პარტიის მენეჯმენტი და სახელმწიფო მენეჯმენტი ეს არის 100% ერთი და იგივე. ანუ ჩვენ დღეს გვაქვს ერთპარტიული მმართველობა. მაგრამ ნორმალურ მოცემულობაში, სადაც დაუშვათ ოპოზიციასაც თავისი როლი აქვს ამ მმართველობაში და ასე შემდეგ, იქ ხო ესე არ არის. სად იყო, როდის იყო საქართველოში? ნუ არის საქართველოში იყო თუ არ იყო, არ არის. ამას საუბარი. მაგალითად ისრაელში 7 პარტიას აქვს, იქ საქართველოში რო შეუძლებელია. რატომ არის ზოგადად დისკუსია საჭირო? მაგას გულისხმობ. რასაც ეხა ხელისუფლება რატომაც გვთავაზობს ამ ფორმატს, აქაც ესეც მე ვფიქრობ, ჩვენ უნდა მივიღოთ მოცემულობა. აი ხელისუფლებას დისკუსია ზოგადად ესე ესმის. მე შევქმნი ფორმატს, ჩემ მოედანზე შევქმნი ამ ფორმატს. შენ თუ გაქვს განსხვავებული აზრი, რაღაც ფილტრაციით ვიღაცებს მივცემ საშუალებას, მოდით და ამ თემაზე ისაუბრეთ და ამ ფორმით გავხსნით დისკუსიას. ეს არის მათი ეს შეხედავენ ისინი ამ დისკუსიას. ამ შემთხვევაში ჩემი აზრით პრობლემა და თავარი საკითხი ის კი არ არის ხელისუფლება ესე რატო იქცევა. ოპოზიციურ ფლანგს რა რეაქცია აქვს ამ ყველაფერზე, ეს არის მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ ქართული მედია, რომელიც დღეს იყოფა სამთავრობო და აი ამ ოპოზიციურ მედიად, თუ კი სამთავრობო მედია და სამთავრობო პროპაგანდა იწყებს აი ასეთი ფორმით თავაზობს საზოგადოებას დისკუსიას, ამაზე ჯანსაღი რეაქცია ოპოზიციური ფლანგის და ოპოზიციური მედიის იქნებოდა ის, რომ მათაც უნდა შექმნან ასეთი ფორმატები. და ოპოზიციის შიგნით, აი იმ ხალხის შიგნით, ვინც არ მივა ყობახიძეს არ დაუჯდება, მათ შიგნითაც დაიწყოს დისკუსიის პროცესი. რეალურად ხო ეხა ოპოზიციაც ეს არ არის რაღაც მონოლითური წარმონაქმნი, არსებობს აი გახარიას პარტია არის, რომელიც მაგალითად მივიდა ხო მაგ დებატებზე და ამის გამო აქეთ ოპოზიციის მხრიდან კრიტიკის ობიექტია. არის გირჩი, თან ორი გირჩი არის, ერთი კი არ არის, ანუ
ბევრი წახნაგი აქვს რა ამ ოპოზიციასთან. მათ შორისაც უნდა დაიწყოს პოლიტიკური დისკუსია, მათ შორის არსებულ განსხვავებებზე, მათ შორის არსებულ განსხვავებულ ხედვებზე და აი ოპოზიციის მხრიდან და ოპოზიციური მედიის მხრიდან ჯანსაღი რეაქცია ხელისუფლების აი ამ წამოწყებაზე იქნებოდა სწორედ ეს, მაგრამ მე სამწუხაროდ ამის საწინააღმდეგო პროცესს ხედავ. ოპოზიციური მედია ფიქრობს, რომ არათუ ის, რომ რაიმე სახით დისკუსია გახსნას და აი ჯანსაღი ოპონირება გაუწიოს სახელმწიფო ინიციატივებს, არამედ, ნუ არ ვიცი, დგას ესეთ ფორმაში, რომ თუ კი ვინმე აი ლევან გოგიჩაშვილის მაგალითზე გააშაოს ლევან გოგიჩაშვილი რატომ მიხვედი რა დაჯეკი იქ რასაც შეიძლება კონდეს თავისი ობიექტური მიზეზიც და იყოს ამაშიც რაღაც ლოგიკა რომ არ უნდა მისულიყო მაგალითად გოგიჩაშვილი და ვიღაცა ამას ობიექტურად სწორად ფიქრობდეს და ასაბუთებდეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში მან გამოიყენა ის რესურსი რის შანსიც მიეცა ეს არ არის ორი რეაქცია არც ერთ შემთხვევაში თქო ოპოზიციიდან ამის თქმა მინდა ოპოზიციას თუ უნდა რომ წარმოაჩინოს რომ აი ხელისუფლება რასაც აკეთებს ხალხო ეს არის ფარსი ეს არ არის ნამდვილი დისკუსია თვითონ გააკეთოს დისკუსიის ფორმატები სადაც ამ ყველაფრის დემონსტრირებას მოახდენს, მაგრამ ამის გაკეთება არავის არ. არა, აქვთ ასევე საშუალებას, აქვთ ტელევიზიებიც. აქვთ ორ ეხლა ჩვენ როგორ მაგის საშუალება აგერ. გირჩი ახსენე და გირჩი ორად გაიყო და თან იქ გარდა იმისა, რომ ორივეს მიეცა, ანუ სიტყვის თქმის უფლება, ანუ მიწოვა ორივესა, ხო ჩვენ ვხედავთ. ამ ორი გაყოფილი გირჩიდან ერთი ტელევიზიით არის, თან ერთი გირჩი, საკმაოდ კარგი ტელევიზია, ხო სიტყვაზე და ანუ ამი რასაც თენგო ამბობს, რა თქმა უნდა ოპოზიციას არის ამის საშუალება, მაგრამ მაშინ კითხვა ასე ისმის. კარგი, თქვა ცოტნე განეწყო ინტერესო ამ საკითხში, მაგრამ ნუ მას აქვს თავის ანუ ჭეშმარიტების ზება. აი ოპოზიციური ფორმატებით, მე ხო უფრო მეტი ინტერესი გაქვს. მაგრამ მაშინ კითხვა ისმის ასეთი. მაშინ კითხვა ის ასე. თვითონ ხელისუფლებას რაში დაჭირდა მაშინ ის, როდესაც ხელისუფლება ყოველთვის ხო ანუ რატო დაჭერდა? ქმნის შოუს, თითქოს რაღაცა პოლიტიკური პროცესები გახდა, პოლიტიკური პროცესები მიდის თითქოს და რომელი ხელისუფლება ეცე ატოსო ამ კითხვას უყურე, გთხოვთ მინდა ორივე მომისმინოთ კარგად. ორივეს ამას ის ხელისუფლება აკეთებს, რომელმა ხელისუფლებაც ის ოპოზიცია, რომელსაც ახლა იწვევს დებატებში, გამოაცხადა ლამის და შეადარა ნიუნბერგის, არ ვიცი, ნაცისტურ მთავრობასთან და ფაქტიურად კონსტიტუციაში სასამართლო პროცესი, არ კონსტიტუციაში ცულების შეტანას ითხოვდა ყოველ შემთხვევაში, რომ ეს პარტია გამოცხადდეს დამნაშავედ. აი, ამიტომ ვსვამ ამ კითხვას. ამ შემთხვევაში მაშინ რატო დაჭირდა? ხელისუფლებას არა აქვს იმის პრობლემა, რომ სადმე არ ჩანდეს და პიარში, თუ პიარში ამ პრობლემა აქვს სხვა თემაა, მაგრამ რაში დაჭირდა მაგალითად? თუნდაც პრემიერ-მინისტრს და მის ეკონომიკის მინისტრს პირისპირ დაუჯდეს ადამიანებს, რომელზეც ამბობდა, რომ თქვენ უნდა მაგათ ჯერ არ დაჯდომია გასო პირისპირ. ნუ თუ არ ჩავშეთ იგივე გოგიჩაშვილი, ხო, გოგიჩას შემთხვევაში სხვა თემაა, ჩვენ ლევანზე კიდე ცალკეა და ჩვენ ახლა მე და შენ გასაგო, მაგრამ ამ შემთხვევაში ხო გახარიას გასო სიცხეს ამარტი დანაშაული ის მიიწვია რა ამ ლევან გოგიჩაშვილი ხო არის ამის დასტური რომ მიიწვია კაცი რომელსაც ამბობს რომ ესენი არ უნდა იყოს ხელისუფლება დაგვანიშნა პრემიერად ხომო თქო ეს ხელისუფლებას ეს ჭირდება საკუთარი როგორც შიდა ისე გარე ლეგიტიმაციისთვის კიდე ერთხელ ვამბობ ხელისუფლების რიტორიკა რაც არ უნდა იყოს რომ ჩვენ არაფერი პრობლემა აღიარების კუთხით არ გვაქვს რეალურად აქვთ ეს პრობლემა აქვთ ეს დისკომფორტი ყოველ შემთხვევაში მაგრამ დღეს გამოცხადდა ხო გადაწყვეტილება რომ ევროკავშირში აი დიპლომატიურ პასპორტებზე ვიზების დაწესებას დაუჭირეს მხარი ხო ანუ ეს პრობლემა აქვს ხელისუფლებას და ამ პრობლემას რაღაცით უნდა დაუპირისპირდეს პლუს ამას თვითონ შიგნითაც საზოგადოების შიგნითაც მათ შორის ხელისუფლების მომხრეებში სწორი არის რომ ეს რეაქციები არსებობს და ესეთი მოსაზრება რომ ეხა მართლა რანაირად შეიძლება ჩვენ დავიჯეროთ ერთი მხარის სისწორე თუ კი არ გვექნება შესაძლებლობა მოვისმინოთ რომ მეორე მხარე ცდება და არასწორია და ეს დისკუსიით არ უნდა დადასტურდეს ხო თუნდაც ის რომ საქართველოს პარლამენტში ქართული ოცნება ცდილობს და აი ეს არ მომერიდება ამის თქმა ხელოვნურად გამოაჩინოს ვიღაც სპიკერები ანუ ესენი რაღაც თავისით დაბადებული ლიდერები და სპიკერები კი არ არიან და პოლიტიკურ პროცესში დაბადებული სპიკერები არა აი TV იმედმა რომ დაივალა დღეს რომ მოდი ეს კაცი ერთი კვირას უტელევიზორში უნდა ვატრიალო ასე არიან შექმნილები ეს სპიკერები და ეს პრობლემა არის რა თქმა უნდა ხელისუფლებისთვის პიარული კუთხით ესეთი ტიპის ფორმატები ხელისუფლებას საშუალებას აძლევს რომ გამოჩნდნენ თუნდაც არა ქართული ოცნების წიაღიდან მაგრამ შეიძლება მასთან მეტნაკლებად დაახლოებული ან თუნდაც შეიძლება არც დაახლოებული პოლიტიკოსები რომლებსაც აქამდე არ ქონიათ შესაძლებლობა მაგრამ არიან ბევრად უკეთესი სპიკერები რომლებიც აი რაღაც პოზიციებს წარმოაჩენენ ეს მათთვის იქნება ასპარეზი და ეს ჩანს და ამაში მე ხელისუფლების მოქმედების ლოგიკას ვხედავ ანუ ამით იმის მაგე არ მინდა რომ
ანუ ვამართლებ, ანუ ვემხრობი, მე არ მგონია რომ ესეთი კვაზი პროცესები ზოგადად სწორ შედეგებამდე მიგვიყვანს, მაგრამ ხელისუფლება ამას რატო აკეთებს ეს მესმის? მე არ მესმის ოპოზიცია რატო არ აკეთებს ამას? ეს არის ამ გასაგები. ეგ ნაწილი სხვათა შორის კიდე სხვა გადაცემის თემაა და ბუნებრივია ოპოზიცია რატო არ აკეთებს, თან მithumetes რომელსაც შესაძლებლობა აქვს განსაკუთრებით თან რომ ამბობს რომ ჩვენ უმრავლესობა ჩვენ უმცირესობა რო არის იმას რო არ აღიარებს. როგორიათ რომ უმრავლესობაა და მთელი ამ ევროპული თავისი ნარატივით, მაგრამ ცოტა ეს უნდა რაღაცის თქვა და დაამთავროს ცოტა ეს თემა რო ამოვწუროთ და მე ჩემ მოსაზრებას ვიტყვი კიდე უბრალოდ ხო, რითი თქვა მინდა უშუალო დებატებთან დაკავშირებით. მაგაზეზე ხოცური პასუხი იქნება ძალიან მარტივად. რომელ ოპოზიციაზე ნაცებს ხوار ეპატიჟები, დანარჩენი იქ არიან, ეხლა ნაცები ვინც არ არიან. ეგ გახარია იქ არის ძმაო დანარჩენი. დარწმუნებული ხარ ვინც არ არიან, ნაცები არ არიან, იმიტომ ცოტა ხანი ეგეც ნაცები იყვნენ და გასაგებია, მე გითხარი ხოცების პასუხი არის მეთქი ეს. ხოცები ესე გეტყვია, დანარჩენი ჯანსაღი ოპოზიცია ვინც მეტნაკლებად ხოცები უთვლიან ჯანსაღ ოპოზიციად იქ არის, ეს ერთი. მე მეორე რა არის მან ყველაზე მნიშვნელოვანი რომ თუნდაც აი ეს კვაზი პროცესი რომელიც მე იმის თქვა იმიტომ არის უინტერესო. იქ რომ მე ხდებოდა და მიმაჭდეს რომ იქ რაღაცა საქვეყნო საკითხი წდება და ხვალ როგორ რას გააკეთებს თავრობა, როგორი მოქმედებს ოპოზიცია დამოკიდებულია იმაზე იქ რას როგორი დისკუსიებენ. ეს იქნებოდა საინტერესო, მაგრამ მე და საქართველოში ალბათ ძალიან ბევრი უკვე 30 წელია ხედავს აი ამ პოლიტიკოსებს ეკრანებზე, ხედავს რომ იქ რაღაცა თითქოს რაღაცებზე დებატობენ. უშინაარსო დებატებია უკაცრავად იმ კუთხით რომ ის არ არის ჩემს ინტერესში არ არის მე ვიცი რომ ისინი იქ რომ ფასებზე კამათობდნენ ეხლა ორშაბათს ხო თუ როდის იყო ბოლო დებატები ხო ანუ გადაწყვეტილება ვერ მიიღება ხო არა გადაწყვეტილება ვერ მიიღება ეს ერთი და მეორე არაფერი შედეგი არ დადგება მე ვიცი რომ ის კვეთს 5% თუ გაიარდა არც მოიკლებს არც მოიმატებს იმიტომ ეს არის თავიანთი პოლიტიკური პიარისთვის შექმნილი ხო იმ დებატის შედეგი არ იქნება რა თქმა უნდა ეგეთი დებატები წესი ჯერ როგორცაც ამ გადაწყვეტილებით რომ თავრდება და კონკრეტ ეგ მაგისტვის არსებობს ზოგადად პარლამენტი ანუ გასაგებია პარლამენტში უნდა ხდებოდეს პარლამენტი თუ ერთპარტიულია რა აზრი აქვს ეგ დისკუსიაზე ეგ პროცესის გადმოტანა პარლამენტში რაც არ ხდება ამიტომ არის უნდერესობა დებატები უნდა იყოს პარლამენტში და მე ეთერებში უკვე კონკრეტული განხილვები უნდა ხდებოდეს მაგ ყველაფერს მაგრამ უკვე მანდ რა არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი უცებ მორჩები უცებ რო მეც მინაღს თქვა და სხვა თემაზე უნდა გადავიდეთ მნიშვნელოვანია ნახევარი საათი გვაქვს სულ დრო უცებ მორჩები უყურეთ ესე თქვა მინდა მაგაშიც რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება თითქოს ეს ადამიანები ხო სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს წარმოადგენენ, სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფებს წარმოადგენენ. იქ არ არის განსხვავებული აზრი. სინამდვილეში არ არის განსხვავებული აზრი და რისი თქმა მინდა. არ არის იდეოლოგიური სხვაობები, ანუ იქ თუნდაც ელემენტარულად რო ავიღოთ, ძნელად იპოვი და მე მგონი არც იყო პოლიტიკური დავუშვათ აი მთელი 5 წელი ხო მაგას გავიძახით რომ თელს ევროპას deep states ამერიკის შეერთებასა და ომში ჩართვა უნდა და საქართველოში რუსეთის წინააღმდეგ ხო იქ არ იყო დავუშვათ პოლიტიკური პარტია ან ორგანიზაცია რაღაცა საზოგადოებრივი ორგანიზაცია რომელიც დავუშვათ ევროსკეპტიციზმით გამოირჩეოდა და რომელიც განსხვავებულად ხედავდა ქვეყნის განვითარების მიმართულებად არ არსებობს ეკონომიკურად ერთადერთი არის გირჩი და რა განსხვავებაა გირჩსა და ირაკლ ყობახიძეს შორის ხო ეს დაუშვათ ყობახიძე თუ მარჯვნივ არის ის კიდევ უფრო მარჯვნივ არის და ღია თავისუფალი ეკონომიკა ანუ არაფერი განსხვავებული იდეოლოგიური ის კი არ არის განსხვავებული ხედვა კი არ არის ქვეყნის განვითარებაზე განსხვავებული იდეოლოგიური პოზიციები კი არ აქვს არის ერთი და იგივე შეხედულების ზოგად რაღაცებში რომ ერთ ახდებიან უბრალოდ აი იმის გადასახადი რამდენი პროცენტით და დავწიოთ ამაზე შეიძლება იკამათო ყობახიძე შეიძლება თქვას რომ 5%-ით დავწიოთ ზურა ისა იაგო და რექვიაშვილი თუს რომ საერთოდ უნდა გავაუქმოთ თორე განსხვავებული პოზიციები არ არის იქ არ არის დღის წესრიგი ან ისეთი საუბარი რომელიც დაგანახებს რომ განსხვავებული აზრები არსებობს კიდე ქვეყნის განვითარების მხოლოდ ეს ორი აზრი არ არის მაშინ ეგეთი პოლიტიკური მოძრაობები და პოლიტიკური მიმართულებები უნდა არსებობს ეგეთი პოლიტიკური მოძრაობები და ეგეთი პოლიტიკური მიმართულებები მაგრამ არჩევნებზე შედეგები ჯერჯერობით კი ბატონო მე მესმის ეს ის შემთხვევაა როდესაც ახლა ჩვენც ხო გქონდია გვაქვს შეხება და გვისაუბრია ამ თემაზე და რატო თქვი თავიდან რომ ჩვენც კი სამი ადამიანი ახლა ამ საკითხის განხილვის დროს ჩვენი მოსაზრება გვაქვს და რა თქმა უნდა არ ვეთანხმებით ახლა თლათ ყველაფერს ერთმანეთში ჩვენ ხა ვსაუბრობთ აქ თენგომ ძალიან სწორად თქვა და ამ ნაწილში რა თქმა უნდა მე თენგოსაც ვეთანხმები რომ რა იყო მიზანი ეს არის მნიშვნელოვანი რა იყო გაჟღერებული რატო გაჟღერდა მაინც და მაინც ახლა ეს დებატები და ძალიან მალე ჩაინიშნა ეს დებატები თურმე აღმოჩნდა რომ თუ ხელისუფლებას უნდა ძალიან დიდ დემოკრატიულ პროცესებსაც გვაჩვენებს
როცა უნდა ამბობს სხვა მიზეზები აქვს. თუმცა არის შესაძლებელი. ის რა ნაწილზეც თქვა იგივე თენგომ რომ ოპოზიციასაც შეუძლია ეს გააკეთოს და პირიქით გახსნას ეთერი და აქ მარტო პოლიტიკოსებზე არაა საუბარი. ჩვენ არ ვართ ხა მით უმეტეს არც ერთი პოლიტიკური პარტიის წევრი და ჩვენ პოლიტიკაში მოსვლით დაინტერესებული პირები არ ვართ, მაგრამ ჩვენ ვართ მონაწილეები იმ პროცესების და ჩვენია მედიით და გადაცემებით, რა თქმა უნდა, პროცესს ამინდს ქმნით მოსახლეობისთვის, რომ მოსახლეობისთვის იყოს გასაგები, რამდენად ანალიზს როცა ვაკეთებ, სწორია, რამდენად იმოქმედა მასზე. რა თქმა უნდა, ეს შეუძლია ოპოზიციას, რაც შეეხება ცოტნესაც. ბუნებრივია ცოტნესაც რომ თავიდან მისი ინტერესი იმიტომაც არ იყო კონკრეტულ შემთხვევაში, რადგან დარწმუნებული იყო და მისი ხედვითაც და ეხლა ფილოსოფოსებს გავამტყუებთ იმაში, რომ თავიანთი მსჯელობა აქვს და ჭეშმარიტების დაგზიერებაში არიან თუნდაც ამ დებატებიდან. რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რომ იმ პროცესზე იქ იღებდა მონაწილეობას 99% პოლიტიკოსების გულისხმობ. რა თქმა უნდა, იქ მხოლოდ ერთი კაცი იყო რადიკალურად ვთქვათ განსხვავებული არა იმ იდეით და იგივე რაც ხელისუფლებას აქვს დღეს ან და მით უმეტეს ყოფილ ხელისუფლებას. მე უშუალოდ მინდა ჩემი მოსაზრება თქვა კონკრეტულად ფაქტთან დაკავშირებით. მე მაგალითად არავითარ შემთხვევაში არც ერთ მონაწილეზე არ დავიწყებ და რაღაცა პირადად ვინ როგორ გამოხატა, ვინ როგორი ეთიკის ნორმები იყო და ასე შემდეგ მიმა არანაირ შემთხვევაში ჩემი განზის საგანი ხა ეს არ არის და არც ამის დრო არის. მე უბრალოდ მინდა აი ამ პროცესებს ხო მოსახლეობის უმრავლესობა უყურებდა, იმიტომ რომ ჯერა თუ არ ჯერათ მოსახლეობის ის ნაწილი, ვისაც კონკრეტულად თემა ეხებოდა და თემა იყო ფასებთან დაკავშირებით. აი სწორედ აქედან გამომდინარე აინტერესებდა იმ მოსახლეობის იმ ნაწილს, რამდენად მნიშვნელოვანი იქნებოდა და შედეგზე ორიენტირებული იქნებოდა ეს საკითხი. მაგალითად, ფასების კლება ჩვენზე, ჩვენთვის იყოს ადეკვატური. რომ ეს შეკრებილი პოლიტიკოსებმა შეიკრიბენ ამის გამო. მე ძალიან მარტივად ვსვავ კითხვას. და ეს კითხვას დამერწმუნეთ. არც ხელისუფლებას, არც ოპოზიციას, გეწყინებათ. ყველაზე ადეკვატური, ჩემი აზრით, იქნებოდა სწორედ დასმული კითხვა იმასთან დაკავშირებით, რაზეც იქ იყო შეკრებილი ხალხი. მაგალითად, ფასებთან დაკავშირებით. კი ბატონო, თქვათ, მე მაგალითად გამიშდებოდა ასეთი კითხვა. და მიკვეს, რატო არც ერთს არ გაუჩნდა იქ ეს კითხვა, სხვა კითხვებიც იყო მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, და ბუნებრივია, რომ ეს მე არ ვამბობ, რომ ვიღაცამ არ დასვა ეს კითხვა, მაგრამ მე გამიშდებოდა ძალიან მარტივად კითხვა. ერთ რიგით მოქალაქეს. ხო, თუნდაც რომ არაპოლიტიკოსი მიმეღო იქ მონაწილეობა. ჩვენ კი ბატონო ვლაპარაკობთ აქ კონკრეტულ ფასებზე, პირველადი მოხმარების საგნებზე და ზოგადად პრობლემა არის ფასების მატება, ხო ამ ქვეყანაში. პრობლემა არის ის, რომ ჩვენ პენსიონერებს ჩვენ მშობლებს, არაპენსიონერებს მაგალითად, რაც შემოსავალიც არის და ეს არის საკმაოდ დაბალი შემოსავალი. იმ პირობებში, რომ სამსახურის ძიება საკმაოდ პრობლემურია და უმეტესობა დღეს უმუშევარია. რატომ არ აისახება და რატო არ შეიძლება ვილაპარაკოთ მაგალითად კონკრეტულ იმ ფასების კლებაზე საუბარი, რომელიც სახელმწიფოს ეხება. აი მაგალითად, რატომ არ ხდება კითხვა დასმა, რატო არ მოხდა, მაგალითად, რატომ არ იკლებს ფასები იუსტიციის სახში. აი მაგალითად ვამბობ. აი მაგალითად, ჩვენი პენსიონერი, ჩვენი მშობელი არაპენსიონერი იქნება ეს, ჩვენც მაგალითად როცა შევდივართ იუსტიციის სახში. მაგალითად, ერთი სივრცე ავიღოთ, რომელიც უნიკალურად შესანიშნავად გაკეთებული სივრცეა. რატომ არ ხდება იქ, რატომ პირიქით რატო ხდება, რომ ფასები ერთი ფურცელი რო ავიღო, მაგალითად მე, რომ დავადასტურო, რომ ჩემ ქვეყანაში მე აქ არ ვარ ქორწინებაში, ვთქვათ, ოფიციალურ ქორწინებაში. ამის ერთი ფურცლის ამობეშთვის საკითხი იმის მაგერად, რომ გაიაფებულიყო პირიქით, რატო იზრდება, რატო ვიხდი ამაში იმ ფასს, რომელიც შეუძლებელია მე გადავიხადო, ჩემთან ადეკვატური არ არის, მაღალია ჩემთვის და წარმოიდგინეთ პენსიონერს რო საბუთი დაჭიდეს. ან თუნდაც რატო არ დაისვა საკითხი, რომ კარგით, თქვათ, მერაბ ჭიქაშვილისთვის ან რიგითი ადამიანს, რომელიც კარგი მეტნაკლებად მუშაობს, იმისთვის კარგია, არ იქნება ეს ფასი. პენსიონერი, რომელსაც ჭირდება, თქვათ, საბუთი და იგივე რანგით მიდის, იგივე უფლებებით სარგებლობს, მიდის და პენსიონერმა აიღოს რაღაც საბუთი, ან გაიაროს რაღაც პროცედურა, პასპორტის აღება იქნება, პირადობის მოწობის დაკარგვა იქნება. რატომ მათთვის არ, რატომ ამ დარგში არ ხდება ფასების კლება? ესეც ხომ არის პრემიერი ხო არ იტყვის, რომ
ეს სპორტი, იმპორტი, ექსპორტი, ეს ბიზნესია, კერძო ბიზნესი. ეს ხომ ამას ხო სახელმწიფო აწარმოებს. ეს ხო სახელმწიფოში ხდება. რატომ პირიქით ზვირდება ფასები? მით უმეტეს იმ ბიუროკრატიაში, რა ბიუროკრატიაც იქ ხდება. ჩვენ ბებია ბაბუებს, პენსიონერებს, იგივე ჩვენ ნებისმიერ მოქალაქეს და ამას გარდა კიდე ემატება ის რომ ფასი ძვირდება, საბუთის აღება, პასპორტის აღება, პირადობის მოწმობის აღება, გამოცვლა თუ ასე შემდეგ. სხვა რიგი საკითხები, იმიტომ სხვა დეტალებიც ხო არსებობს, ვიღაცა ბინას ყიდის, ვიღაცა ბინას იფორმებს, ვიღაცა რაღაცა ელემენტარული. რატომ ამ კუთხით არ დაისვა კითხვა რომ რატო აქ არ ხდება ფასების კლება? პირიქით, ფასების მატება ხდება და ერთ მარტივ მაგალითს ისევ ჩემი პირადი გამოცდილებიდან მაპატია ჩემს მე მაგალითად მყავს ავადმყოფი დედა რომელიც მძიმე დიაგნოზი არსებობს ასე დიაგნოზი სამწუხარო დემენცია რომელიც მიწევს კლინიკაში რომელსაც სახელმწიფო დღეს 90% გვიფინანსებს და დანარჩენ ჩვენ ვიხდით და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა კლინიკასაც და შესაბამისად კი ბატონო სახელმწიფოსაც ნუ უხდიან მაგრამ რატო არავინ არ სვავს კითხავს რომ ნერვიულობ აი თენგო სწორად გამიგე ვნერვიულობ რომ მისი საბუთი პირადობის მოწობა იქნება ეს თუ საბანკო ბარათი სადაც პენსიას იღებს რომ ან არ დამეკარგოს ან რამე არ მოხდეს რომ ზუსტად ვიცი დარწმუნებული ვარ შეიძლება ჯოჯოხეთი მომიწყონ გამატარონ რომ ამ დედაჩემს რომელსაც ფიზიკურად ვერ გამოვიყვან შესაბამისად ხო წარმოგიდგენიათ აი ეს ბიუროკრატია გავიარო ისე და თან კიდე გადასახადის იმხელა არ გადავიხადო რომ დავადასტურო რომ დიახ დედაჩემი მართლაც წევს იქ კლინიკაში ფაქტიურად არის მძიმე დიაგნოზით და ნუ ხო წარმოგიდგენიათ რომ ადეკვატური ვიყო. აი ამ კუთხით რატო არ ისმება ეს საკითხები და ჩვენი მაყურებელი ვინც უყურებდა იმ გადაცემას, იმ დებატებს, სწორედ ამას ელის უმრავლესობა რომ ფასების გაიაფებაზე თუა საუბარი, მარტო პროდუქტზე კი არა აქვს საუბარი და მნიშვნელოვანი ეს პროდუქტი. იმ საბუთებზე, იმ ბიუროკრატიაზე, იმ თითო ფურცაზე, რაც იუსტიციის სახში ხდება, თუნდაც იგივე რაც ჯარიმების კუთხით ხო გაიზარდა ფასები არა? აი ამ კუთხით რატო არ ხდება ამაზე საუბარი რომ რატო არ არის კლება იუსტიციის სახში აღებული ნებისმიერი საბუთის გინ ჩვენზე თითოეულ მოქალაქეზე გინ პენსიონერზე ამაზე რატო არ არის დისკუსია ამაზე მაინტერესებს რა პასუხი ექნება პრემიერ-მინისტრს რომ უშუალოდ რას მოიშველებს ამაზეც ხო არ იტყვის რომ საზღვრიდან შემოდის რაღაცა ფურცელი არ ვიცი დენი არ ვიცი ეს უშუალოდ ეხება ყველას მით უმეტეს პენსიონერებს მით უმეტეს ნებისმიერ მოქალაქეს ვის ეხლა ჩვენ გვიყურებს გვისმეს ან და ის დებატები ქონდა ნანახი დარწმუნებული ვარ არ არსებობს დღე თვეში ერთი დღე არ ჩაივლის ისე რომ ნებისმიერ ჩვენ მოქალაქეს რომელიც პენსიონერია და უმძიმესი გაჭირებულია თუ შემოსავლიანია მცირე თუ ნაკლები არ გაიაროს ის პროცედურა და არ მოუწიოს ამ გადასახადის გაზრდა რომელიც ფურცელს ეხება ფურცელს და რა თქმა უნდა იქ მომსახურე პერსონალს თუ შეიძლება ბატონო მერაბ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წამოჭერის სახელმწიფო და ეს კითხვა მართლაც ისმის ხო საზოგადოებაში სახელმწიფო სერვისები მაინც რატო ზვირდება ეგეთ დოლარზე ხო არ არის მიბმული და ასეთი ტიპის კითხვები ჩვენ არაერთხელ გაგვიგია რეალურად რო ვთქვათ ამ პოზიცია შეიძლება ჰქონდეს როგორც ობიექტური პრეტენზიის საფუძველი რომ მართლა რატო უნდა ზვირდებოდეს თუმცა ამას აქვს თავისი მიზეზებიც ანუ სუბიექტური პრეტენზიის საფუძველი შეიძლება ჰქონდეს მაგრამ ობიექტური მიზეზები აქვს და რა არის ამ შემთხვევაში განსაზღვრელი და გადამწყვეტი რეალურად ყველა ეს მომსახურება რომელსაც ჩვენ გვიწევს სახელმწიფო თავის მხრივ წარმოადგენს კერძო ვიღაცა კერძოსგან მიღებულ მომსახურებას ხო აი მაგალითად პირობითად ქაღალდი რომელზეც გიბეჭდავს შენ იუსტიციის სახელი იუსტიციის ამ ქაღალდს თვითონ ქარხანა ხო არ აქვს და ხო არ უშვებს ის ყიდულობს ტენდერს აცხადებს რომ არ უნდა შევიძინო ქაღალდი რაღაც რაოდენობით ქაღალდი და ყიდულობს კონკრეტული მომწოდებლისგან პრინტერის კარტრიჯი რომლითაც ის გიბეჭდავს აი ამ ასე ვთქვათ ანუ ასე ყოველ დღე და ყოველ თვე ასე ეფექტურად იზრდება და აქ შეიძლება და ასე შესაბამისად ამიტომაც მითხრა რა არის ამ შემთხვევაში მიზეზი ოფიციალურად და რეალურადაც ანუ მომსახურება უძვირდება მათ შორის სახელმწიფოსაც ის სერვისები რომელსაც ის გაწვდის და რომელსაც ის ასევე თავისუფლ კერძო სექტორისგან ყიდულობს ის ზვირდება და მე შესაბამისად ის ვალდებულ ასე გება იმ რეალობის წინაშე რომ თვითონაც უნდა გააძვიროს აქ შეიძლება ჩვენ დავსვათ კითხვები რამდენად ადეკვატურია და აი მაგალითად საზღვარგარეთის პასპორტის აღება არ ზუსტი თანხა არ მახსოვს ეხლა ამ შემთხვევაში და ამაზე ნუ რავინ გამომეკიდება მაგრამ აი პირობითად 5 წლის წინ რო ღირდა X ლარი და ეხლა ღირს 10 ჯერ X-ი მაგალითად
მართლაც აი ამ მოცულობით გაუძვირდა სახელმწიფოს ამ სერვისის მიღება თუ აი რაშია საქმე. ამ მხრივ რომ ჩვენ დავსვათ შეკითხვები, იქნება ეს სწორი და ადეკვატური. გარდა ამისა, რაც შენ თქვი, რომ მიზნობრივი ჯგუფების მიმართ მაინც შეიძლება რომ არსებობდეს შეღავათები და საშღავათო პოლიტიკა, ესეც არის აბსოლუტურად სწორი, თუმცა აქ ისიც უნდა ვთქვათ, რომ არსებობს გარკვეული სახის მიზნობრივი ჯგუფები, რომლებსაც რაღაც ტიპის შეღავათები შეეხებათ. მაგალითად, ეს არის დევნილების შემთხვევაში, რომლებსაც ეხა ეს კონკრეტულად არ ვიცი, მაგრამ აი სასამართლოში მაგალითად სასამართლოში თუ კი იძულებით გადაადგილებული პირი მიმართავს სასამართლოს ის ბაჟისგან გადავისწრებია. ასეთი ტიპის და მეც ვარ იმის მომხრე, რომ ეს საშეღავათო წრე ამ ხალხის წრე უნდა გაფართოვდეს და მართლაც აი პენსიონერს მაგალითად თუ კი მას პენსიის მისაღებად ან რაღაცა მსგავსი მიზნისთვის სჭირდება იუსტიციის სახლიდან რაღაც მომსახურების მიღება, არ უნდა გადაახტევინო ის თანხა, რა თანხასაც გადაახტევინებ ამ მომსახურებაში. ერთი კონკრეტიკისთვის რაღაცას კითხავ. ერთი კონკრეტიკისთვის რაღაცას კითხავ, უბრალოდ რადგან ისევ მანდვართ. კი ბატონო. მაგალითისთვის ვამბობ. ამ შემთხვევაში არა ფიზიკურად ფურცლის დახარჯვაზე ვსაუბრობ. მაგალითად, ყველამ კარგად იზა, მით უმეტეს შენ და თუ რამე შემეშალა მითხარი, მე ჩვენი გამოცდილები და რა ვიცი. მაგალითად, იუსტიციის სახლში დავარეგისტრირეთ ორგანიზაცია. არასამთავრობო ორგანიზაცია, თქვათ. დავარეგისტრირეთ არასამთავრობო ორგანიზაცია და გადავიხადეთ დარეგისტრირებაში არსებული თანხა, არ ვიცი, ხა არ მინდა შემეშალოს რაღაცა. თქვათ 100 ლარი გადავიხადეთ. დავარეგისტრირეთ, გადავიხადეთ. ერთ თვეში ჩვენ რომ მე მივიდე, მე ვარ თავმჯდომარე, მივიდე ისევ იუსტიციის სახლში და უთხრა, თავმჯდომარე მე აღარა ვარ და არის ბატონი თენგო ომანიც. სრულების რეგისტრაცია. სრულების ეგ მე მეგობა, რომელზეც ვამბობ, რომ არც ფურცელი მჭირდება, მეტყვი ყველაფერი ელექტრონულადაა ხა, ხო? ამ მონაცემები. რატომ ვიხდი? აქ ისე ვასლარს ვიხდი და ხშირ შემთხვევაში ეს ხდება არა მხოლოდ თავმჯდომარეზე სახელის კორექტირება, რაც არ უნდა მოხდეს, ნებისმიერ კორექტირებაში იგივეს ვიხდი. აი უბრალოდ ჩვენ თუ ბანკებთან გვაქვს ხოლმე ხანდახან დავა, იქ ბანკებზე და შემის კარგად გამოდივარ სახელმწიფოს ადვოკატი, მაგრამ ესმის ეს რატომაც ხდება და ესე შემიძლია ბანკს თუ ვეუბნებით რომ ბიჭო, იმაში რაც ჯარიმა მეკუთვნოდა რომ დამეგვია და გადახდა და 20% 5 ლარი რომ აქვს დარჩენილი და იმის დამაგრედი, იმის კი ისევი მაღებული 20%-ს რომ ახდენივე. სხვა აი სახელმწიფოს რატო არ შეუძლია რომ აღარ ისევ ასლარს ვიხდი. ჯერ ერთი პირველ აქ არის ორი მნიშვნელოვანი არგუმენტი და აი დაახლოებით ბაჟთან და სახელმწიფო ბაჟთან დაკავშირებით რა არგუმენტიც არის, აი იმიტომ რომ არსებობს ასეთი მოსაზრება, რომ საერთოდ სასამართლოს თუ მე თუ მაქვს სამართლიანი სასამართლოს უფლება და ჩემი ასე ვთქვათ ინტერესების დაცვის უფლება, ეს არის კონსტიტუციით გარანტირებული უფლება, რატომ მიწესებს სახელმწიფო ბაჟს? ეს ხო არის რაღაც სოციალური ბარიერი ჩემთვის, რომ და შესაბამის ხელმისაწვდომობას ამცირებს, ხო, ჩემს შემთხვევაში. ბაჟი რატო უნდა გადავიხადო იმისთვის, რომ ჩემი სიმართლე დავამტკიცო. ასეთი მოსაზრებაც არსებობს, მაგრამ ამ შემთხვევაში არის ლეგიტიმური ინტერესი, რომ იმისთვის, რომ არ დადგინდეს ისეთი პრაქტიკა, როდესაც ადამიანები უსაფუძვლოდ ყოველგვარი კანონიერი საფუძვლის გარეშე აი ესე უბრალოდ ულიმიტოთ, რამდენჯერაც უნდა მიმართავენ სასამართლოს ერთი და იგივე რაღაც სულელურ საკითხებზე პირობითად ეს გამოიწვევს შემდეგ უკვე სასამართლოს სისტემის გადატვირთვას და გაჭედვას, აი ეს რო არ მოხდეს, სახელმწიფო რაღაც ფორმით გადასახადს აწესებს ბაჟის სახით, რომ შენ მართლა უნდა იყო დარწმუნებული, რომ მართალი ხარ, ყოველ შემთხვევაში იმის ვარაუდი უნდა გქონდეს, რომ მართალი ხარ, რომ სასამართლოს მიმართო და გიღირდეს ამ თანხის გადახდა. ხომ შეიძლება რომ ეს რაღაც სიმბოლური იყოს და არა ისევ ასილი. არა, ხო და მომისმინე გითხრა. ეკონომიკური არგუმენტიც არის აქ და აი მაგას გეტყვი. ეგ რასაც შენ ამბობ, რომ ფურცელი ხო არ ჭირდება ამას. ამას ფურცელი არ ჭირდება, მაგრამ ამას ჭირდება ადამიანი მეტყვი რესურსი ვიცი გზის, ვიცი გივე გააკეთე. ელექტრონული სერვერი, ელემენტი ელექტრონული აღრიცხვის მოწყობილობა სერვერი, რომლის მომსახურება სულაც არ არის იაპი. და უბედურება რა არის ამ შემთხვევაში, რომ რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, თუ არ ვწდები და აი ამის შესულას კი ნამდვილად. ოღონდ არ ვიცი, თუ არასწორი ინფორმაცია მაქვს, ალბათ შემისწორებენ, ვისაც ექნება ინტერესი, რამდენადაც მე ვიცი ეს სერვერებიც წარმოადგენს სწორედ სატენდერო ხელშეკრულება, ანუ ეს სახელმწიფო საკუთრება კი არ არის, ასევე ყიდულობს ამ სერვერების მომსახურებას სახელმწიფო და იქ არის დაცული ჩვენ შესახებ ყველანაირი ინფორმაცია და ეს მომსახურებაც კონკრეტული თანხა ღირს და შენ რამდენჯერაც მოგინდება რომ ეხა ავდგე და ამ სერვერში შევიტანო ცვლილება, ამაში სახელმწიფო რაღაც თანხას იხდის, ამიტომ შენს გიწესებს შესაბამის გადასახადს. სანამ შენ მიხვალ და დაარეგისტრირებ შენ კომპანიას, ამიტომ უმჯობესი არის რომ ჯერ კარგად მოიფიქრე ვინ არის დამფუძნებელი. ამას ყველაფერს უყურე რატო უყურე რა მოხდა
ეხლა ჩვენ შორის ხო დისკუსი მოხდა ამ საკითხთან. ვინმეს რო კითხვა დაესო, ეს ხო არის მნიშვნელოვანი პრობლემა. ხო შეიძლებოდა რომ ამ კუთხით დასმულიყო კითხვა, ეს მართლა არის კითხვები. მართლა შდება ეს კითხვები. კი ბატონო, შენ ეხლა გცემ პასუხებს, მაგრამ ლოგიკური ხო არის რომ თუ ამ შემთხვევაში პრემიერი განცხადებას ამბობს და ხშირ შემთხვევაში სარგებლობენ იმით რომ იცი რა ვქნათ ეს კერძო ბიზნესია, იქ შემოდის საზღვრიდან დახლამდე რაღაცას გაზდის. ეს ხო უფრო გაცილებით მარტივი პროცედურა იქნება სახელმწიფოსთვის უთხრას რომ კი ბატონო მესმის აქ უშუალოდ მე ვიღებ მონაწილეობას და შეიძლება რომ მართლა ეს სიგიჟე ფასები არ იყოს აი ამ იუსტიციის სახლის მომსახურების რაღაც ფურცლებში. აქვე თუ იმ შემთხვევაში თქვენ მამაცხონებულებო და თქვენ კაი ოჯახის შვილებო აჩვენების წირო პასპორტის და პირადობის მოწვევის ხანდახან თუ პირდაპირ აცხადებთ რომ მოდით აიღეთ უფასოდ. ესე იგი, რაღაცა დაშვება ხო შეიძლება რომ ამ კუთხითაც მოხდეს წელიწადში ხო? თუ იმ შემთხვევაში ზარალობს, ხო შეიძლება რომ ნაკლები იყოს რაღაც. ყოველ შემთხვევაში, მე რატო დავსვი ეს კითხვა? ეხლა ჩვენ რაც ჩვენ ეთერში მოხდა აი ესეთი კითხვა, ესეთი არ ვიცი, ადეკვატური კითხვა რო დასმულიყო, რაც მართლა აწუხებს ბევრს. ეს მარტო ჩემი კითხვა კი არ არის და შესაბამისად მე მესმის შენი პასუხები რომ კი ბატონო იურიდიული სამართლებრივი კუთხიდან გამოდიხარ და სახელმწიფოს, მაგრამ ეს კითხვები არის მილიონიდან, არ ვიცი, ვინ ჩვენ ახლა გვიყურებს. 90% ეს კითხვა აქვს. თუნდაც იმ ადამიანს, ვინც შეიძლება შემოსავალიც აქვს, მაგრამ რატო უნდა გადაიხადოს სიგიჟე ფასი იმაში რომ სახელმწიფო მომცეს ფურცელი აუმპიბოს მითხას რომ კი თქვენ ხართ საქართველოს მოქალაქე და არა ხართ ქორწინებაში საქართველოში არ იმყოფით ოფიციალურ ქორწინებაში მაინც და მაინც 50 ლარი რატო უნდა არ ვიცი გადამახტევინოს ეს ხომ ადეკვატური კითხვა იქნებოდა იქ რო დაესვათ ამიტომ გამოვიტანე ვერცხებზეც მინდოდა მე თქვა რა კი ბატონო ძალიან ცოტა დრო და მე ცოტნეს მინდა რომ ვერცხების თემა ხო ავიგდეთ ყველა მათ შორის ჩვენც და კიდე ყველამ რო რა არის ეს თუმცა აი რო ყოფილიყო მართლაც ობიექტური დისკუსია ამ თემაზე მე პირადად მექნებოდა მთავრობის მხრიდან ასეთი არგუმენტი ხა კვერცხის გაიაფება 5% შეიძლება სამომხმარებლო დონეზე ადამიანებისთვის რომლებსაც ჩემთვის თქვენთვის არანაირი დიდი არცებითი მნიშვნელობა არ კონდეს, მაგრამ აიგივე მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, რომელიც მაგალითად საკუთარი წარმოებაში იყენებს ამ პროდუქტს, რასაც ქვია კვერცხის პროდუქტი, კვერცხი, ხო? და რა ვიცი, აწარმოებს რაიმე საკონდიტროები და ასე შემდეგ, რომლებიც 10 და 15 კვერცხს კი არ ყიდულობენ 1000-ობით და 10000-ობით ამ პროდუქტს. მათთვის ამას მართლა ექნება ხა 5%-იან გაიაფებას, ხო? მნიშვნელობა და ამიტომ და შესაბამისად მთავრობის ლოგიკაც ამ შემთხვევაში მდგომარეობს იმაში რომ მე რო კვერცხს ვაიაფე პირობითად რაღაცა 5 თეთრით მე ყველაფერი რაც აი ამ კვერცხით იწარმოება ასევე იმის ფასზეც წესით უნდა აისახოს აი ეს გაიაფება სამწუხაროდ აი ასეთი ტიპის დისკუსია მათ შორის ამ საკითხზე არ მომისმენია არ მოგვისმენია აი ამ დებატების დროს და ამ დებატების ძირითადი არსი იყო ის სწორედ რითიც დავიწყეთ და ცოტნესთან რაზეც მოგვივიდა დისკუსია რომ ვიღაცა სპიკერებმა დაიწერონ პირადი ქულებით ორე რაიმე აი ესეთი შინაარსობრივი ინფორმაციული ახსნა მოქალაქეებისთვის რომ რაც ხდება, რატო ხდება, რა არის ამ ყველაფრის მიზეზი, რა შეიძლება იყოს ამ ყველაფრის შედეგები, ჩვენ სამწუხაროდ არ მოგვისმენია, თუმცა კიდევ ერთხელ ვისურვებდი რომ მსგავსი ფორმატები ჩვენ ვნახოთ უკვე ოპოზიციურ არხებზეც, ბევრ სხვა სატელევიზიო სივრცეშიც და თუ კი ვინმეს არ მოწონს და მე მესმის რატომაც შეიძლება ვინმეს არ მოწონდეს ხელისუფლების მიერ შემოთავაზებული აი ეს ფორმატები, კარგი იქნება თუ ისინი თავად შექმნიან ამ ყველაფრის ალტერნატიულ ფორმატებს და იქნება მე უკვე სოტნე შენი აი თქვა იგივე თუნდაც ჩემ კითხვასთან დაკავშირებით და შესაბამისად არ ვიცი შენი ანალიზით როგორ არის ეს თქვა ეს არ ვიცი ხა ეს პოლიტიკური რამდენად ბუნებრივია რომ ეს კითხვა ეკნებოდა მოსახლეობის უმეტეს აზრს ვინც უყურებდა კი ბატონო იქ მნიშვნელოვანი საკითხები იყო თქვა ამას ვამბობ და თავიდანვე ეს თქვი რომ ინტერესი იმისა თუ ინტერესობა თუ რაღაც გამოიწვია ჩემში ზუსტად ის არის რომ მე ვიცოდი ზუსტად შენ რო თქვი რომ ამაზე ეს ხომ მნიშვნელოვანი საკითხია რატო ამაზე არის საუბრეთ მე თავიდანვე მივხვდი რომ ეს არ ემსახურებოდა იმას რომ რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხების შესახებ ესაუბრად და მე რაღაცა დასკვნები გაეკეთებინათ და გადაეწათ ეს საკითხი მე ვთქვი რომ ჩოუ იყო რა ერთმანეთი უნდა ელანძღათ ერთი უფრო მაგარი ტიპი უნდა გამოჩნდიყო მეორე უფრო ცუდი და თელი ესე იგი პროცესის თელი შინაარსი ეს არის და არა რაღაცა ის რომ აი წინ წავიდნენ როგორც პოლიტიკოსები როგორც მართველები როგორც რაღაცა ოპოზიციონერები იმისთვის რომ ხვალდაზე ოპოზიცია მოკეთესი ოპონირება გაუწიოს
უკეთესი ოპონირება რას ნიშნავს? უკეთეს ლანძღვას კი არ ნიშნავს უკეთესი ოპონირება. უკეთესი ოპონირება ნიშნავს გარდა იმისა, რომ მიუთითებს შეცდომაზე ერთი, სწორად მიუთითოს შეცდომაზე და მეორე შეესთავაზო გამოსავალი თუ როგორ უნდა გადაიჭრას ეს შეცდომა, ხო? და ეს დებატები ამას უნდა ემსახურებოდეს, რომ ეს კულტურა დამკვიდრდეს. მე ესე უყურებ და ესე ვთვლი, რომ დაუშვათ ჩვენ რომ მიდიხარ იქ დებატებში ოპოზიციონერი როცა ხარ და მთავრობას აკრიტიკებდა, დაუშვათ აქ არის არანორმალურად მაღალი გადასახადები და ამას როცა ამბობ, თან უნდა სთავაზობდე რა შეიძლება გაკეთდეს იქ, რაღაცა კონკრეტული მათ შორის რიცხვები უნდა იცოდე, დაუშვათ საიდან რა რისი შემცირებით ან რისი გაზდით იქით, როგორ შეიძლება დაუშვათ ამის დაბალანსება. აი მაგალითად მე დაუშვათ ჩემი პოლიტიკური ხედვა იქნება, რომ საერთოდ უფასო უნდა იყოს ჩემი მსგავსი ტიპის გადასახადები ყველასთვის და ეს უნდა და ის თანხა რაც ბიუჯეტს აკლდება და ითენგო რასაც ამბობს რომ სახელმწიფო ძიხდის ამ მომსახურებაში თანხას, ეგ უნდა მოხერხდეს იქიდან რომ დაუშვათ აი ბატონ ირაკლი ყობაცხიძეს ან პარლამენტარს რომელსაც დაუშვათ აი რა ვიცი რამდენი 20-ჯერ 30-ჯერ მეტი ხელფასი აქვს ვიდრე პენსიონერს პენსია დაუშვათ ხო აი ის როგორც დაუშვათ ევროპულ განვითარებულ ქვეყნებშია ხო პროგრესული დაბეგვრის სისტემა რო არის და საშემოსავლოთი რაც უფრო მეტია შემოსავალი მეტ სიხდის გადასახადს ხო აი უფრო მაღალ შემოსავლიანი ადამიანი იმას უნდა გაეზარდოს ბატონ პარლამენტარს ბატონ დეპუტატს ბატონ მთავრობის მეთაურს უნდა გაეზარდოს გადასახადი და მე გაჭირებულია მოქალაქე რომელიც არის ქვეყნის იმისგან რასაც არ ამოიღებ და ჯიბეში რომ დაუტოვებ რომ ფურცელის გადასახადს რო გადაახტევინე იქიდან უნდა დააკომპენსირო ის და იმით უნდა შეავსო ბიუჯეტი აი ეს არის ხედვა იყო ასეთი ვინმე შეესთავაზა მსგავსი მაინც არ ემსახურება ეს თუნდაც საკმაოდ ცნობილი ევროპაში აპრობირებული მოგების პროგრესული გადასახადი. აი, რატო ამაზე არავინ ამაზე არ საუბრობს? არც ერთ კაცს არავის არ დაუსვავს კითხვა, არა მარტო იმ დებატებში, ამაზე არაა საუბარი. მოგების პროგრესული გადასახადი დაბეგურა. რატო არ არის ისე? როგორც არის ევროპაში, როგორც არის მაგალითად ყველაზე წარმოუდგენელი, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში ხანდახან სადაც არის 90%, მათ შორის გერმანიის ფედერაციულ საფრანგეთში. ჩვენ ხო ბევრი მაგალითი ვიცით, რომ ბევრმა ადამიანმა ფეხბურთელია ეს მსახიობია თუ ასე შემდეგ სწორედ ამ გადასახადების გამო ქვეყანა დატოვა და ზოგი რუსეთში წავიდა და ზოგი რომელ ქვეყანაში ამაზე არ არის საუბარი აი ეს იქნებოდა საგნობრივი დისკუსია ეს იქნებოდა ზუსტად ის რომ სრულიად 100% ვეთანხმები რა თქმა უნდა ლევან გოგიჩაიშვილი სწორედ იმ თემას შეეხო საგნობრივად როცა იყო გადასახადებზე საუბარი რომ არ შეიძლება 30 და 50%-ით მაღალი ხელფასი აქვს დღეს დეპუტატს, კანონმდებელს, ვიდრე პენსიონერს, ეს არის სწორედ ის და ესეთი რამე რო არ მოხდეს და საგნობრივი დისკუსია რო იყოს და კანონმდებლები მართლა დებდნენ კანონებს იმასთან დაკავშირებით რომ მოგების პროგრესული დაბეგურა იყოს, იმიტომ რომ მე მაგალითად ცოტნეს და თენგოს და არ შეიძლება თქვა ვიღაც ბიზნესმენს არ მინდა ეხლა სახე და გვარები დავასახელო იგივენაირად ვიხდიდეთ მოგების გადასახადს და იგივენაირად გვეჭერებოდეს როგორც ეჭერება მაგალითად ვიღაცას ვინც ბანკის მეპატრონია ხო გამორიცხულია ესეთ რამე არ შეიძლება სად არ ხდება ესა არ ხდება იმ ევროპაში რომელზეც თქვენ ხშირად საუბრობ და გარბი ხართ ხოლმე მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში ვამბობთ რომ დიახ სწორია იმ ევროპაში ეს რო არის და სწორედ ამიტოა აი შესაბამისად გამოჩნდებოდა თანხები როდესაც უკვე ესეც საკითხებს რასაც ჩვენ ვამბობთ უკვე პენსიონერისთვის მიზნობრივი იქნებოდა ეს თუ სხვა ადამიანისთვის და საერთოდ სოციალურად დაუცველისთვის ეს არ მოხდებოდა ხო წარმოგიდგენიათ არა სახელმწიფოში ჩვენ ლაპარაკობთ სოციალური დახმარებას გასცემს ქვეყანა რა ვიცი მილიონობით ფულს გასცემს ქვეყანა და ამ დროს ის სოციალური დახმარებას და შეიძლება სხვა დანარჩენი ოჯახისევრიც მივიდეს ერთ ლამას შენობაში სადაც კიდევ ერთხელ ვამბობ რა თქმა უნდა ეს შრომაზეა დამოკიდებული და მართლა მიღწევაა რომ ერთი ფანჯრის პრინციპით ესეთი რა საბუთების გაცემა ხდება პენსიონერს შესვლა ეშინოდეს ჩვენს ნებისმიერ სხვა ადამიანს შესვლა გეშინოდეს რატომ მოვიყვანე ამ შემთხვევაში ჩემი პირადი მაგალითი დედაჩემთან დაკავშირებით რომელიც ნერვიულობ რომ რაიმე საბუთი არ დაუკარგო მისი რომ როგორია ეხა ხო კლინიკიდან ანუ ხო ხდებით რა ბიუროკრატია უნდა გავიარა ასე შემდეგ და ასეთი რამდენია იცით იმ კლინიკაში რამდენი წევს ამიტომ ვამბობ რომ საგნობრივი და არსობრივი იქნებოდა ეს და ბოლოს მინდა დავამთავრო ვინ იყო ჩემთვის ყველაზე ადეკვატური იქ ამ შემთხვევაში ისე ვამბობ საგნობრივიდან ანუ თემიდან გამომდინარე რაზეც იყო ის შეკრებვა ჩემთვის საკმაოდ ადეკვატური იყო ორი ბიზნესმენი იყო წარმოდგენილი და არ მინდა სახელი და გვარები შემიშალოს ანუ საქმეზე ორიენტირებულად საუბრობდა
ერთ-ერთი ბიზნესმენი, ორივე საუბრობდა, მაგრამ ერთ-ერთი გამორჩეულად საუბრობდა, რომელსაც ხო შეოს ევროპული ბევრი მაგალითი უთხრა პრემიერ-მინისტრს და პრემიერ-მინისტრმა შესთავაზე რომ დიდი სიამოვნებით ავიღებთო თქვენთან და ლევან გოგიჩაიშვილზე, იმიტომ რომ ემოციურ ნაწილში და განსაკუთრებით ახლა ვინც იცის ლევანის ისტორია და მით უმეტეს ლევანს რომ კიდე ერთხელ გაუმეორებდა პირდაპირ ეთერში ამის ნაცადმონათლავ კაც, რომელმაც ზუსტად უთხრა რომ ის ბრალდება რაც იყო ნაციონალური მოძრაობის წევრებთან დაკავშირებით ოცნებამ რომ მაპატიე და ამოიტენა ხო ეს მთელი ეს თავისი პარტია თუ პარლამენტი ამას საკითხში იყო და მისი ემოციური ნაწილს ახლა მე არანაირი უფლება არ მაქვს რომ რატომაც იყო რომ შემდეგ მოხდა ლევანის განერიულება ამას არ ვეხები რა თქმა უნდა და ასევე ყველაზე ადეკვატური ჩემთვის იყო ბატონი ბიძინა გიორგობიანი რომელმაც დიახ სწორედაც დაუბრუნდა და სწორედაც იმ ბიზნესმენიდან გამომდინარე და პრემიერ-მინისტრს შესთავაზა საგნობრივ დისკუსი რომ იქნებ ხომ არ ვისაუბროთ იმაზე როგორ მართლა როგორ მოხდეს რეალურად ფასების კლება იმ პირველ პროდუქტებზე რომელიც მართლა გვეხება ჩვენ ყველას ვაკრიტიკებენ მე რა სხვა შორის მოდი ჩვენ სოციალიზმის გადაცემა ბოლო 10 წუთი თუ გინდა კრიტიკას დავუთო ბოლო ჩვენ სოციალიზმის თქვა ორიოდ სიტყვა ჩვენ სოციალურ გვერდებზე შესამჩნევლად არის გააქტიურებული სოციალში ჩვენი ხილვადობა და ეს გვაძლევს უკვე საშუალებას რომ არა მხოლოდ ჩვენი თანამოაზრეების თუ ჩვენს შეხედულებებზე მდგომი ადამიანების, არამედ მათ შორის განსხვავებული შეხედულებების მქონე ადამიანების ხშირად წერენ ხოლმე ეს რასაკვირველია, მხოლოდ სასიხარულო არის ჩვენთვის და ყველას მინდა ვთხოვო, რომ ასეც გააგრძელეთ, როგორც კრიტიკული, ისე თუნდაც თანხმობის პოზიციები გამოხატეთ. კრიტიკა რაში აბა ვისმენ. კრიტიკა რაში არის ამ შემთხვევაში, რომ რა დებატები რის გირჩი ხოცი, ქვეყანა არაბიზაციის კატასტროფაზეა და თქვენ დებატებზე საუბრობთ, გირჩთან დებატებში რომ დაჯდები, ეს აღიარებაა, რომ ქვეყნის მოღალატე ხარ. სხვა შორის პირადი შეფასება ამ ადამიანის არა, აუცილებლად მე ვფიქრობ, რომ შეგვიძლია შენ უპასუხო. მათ შორის აი კონკრეტულად არაბიზაციასთან დაკავშირებითაც ჩვენ არაერთი ეთერი დაგვიწმია, დღეს ავარჩიეთ უბრალოდ ეს თემა დებატებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საინტერესო იყო მაყურებლისთვის, ჩავთვალეთ რომ საინტერესო იყოს, კონკრეტულად არაბიზაციაზე ბუნებრივია მაყურებელმაც და ნუ აი ამ არაბულ ინვესტიციასთან დაკავშირებით ჩვენი ალბათ არაერთი ეთერი მაყურებელსაც აქვს ნანახი, აი რაც შეეხება ბოლო მოსაზრებას რომ გირჩთან დებატებში რომ დაჯდები ეს იმის აღიარებაა რომ ქვეყნის მოღალატე ხარ საინტერესოა იგივე პოზიცია აქვს თუ არა ამ ადამიანს ყველა შემთხვევაში გირჩთან დებატებში დაჯდომასთან დაკავშირებით იმიტომ რომ მარტო მთავრობა არ მახსოვს მე გირჩთან დებატებში დავხდარი თუმცა დიდი მადლობა რა თქმა უნდა კომენტარებისთვის და იმედი მაქვს რომ კიდევ უფრო მეტად ინტერაქტიულები გავხდებით ამ ხრივ და ამისთვის ჩვენ ყოველთვის სხვათა შორის კიდევ რა თქმა უნდა დიდი მადლობა ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ და ვადასტურებთ საქართველოს ტალღა ჩვენი სტუდია მით უმეტეს კიდევ ერთხელ მადლობა თავისუფალ არხს სადაც არა მხოლოდ სოციმედიაზე ვსაუბრობთ, არამედ ტელეეთერზე, სადაც ჩვენ მაუწყებლობთ. კიდევ ერთხელ ვუდასტურებთ მადლობას, ვეუბნებით მადლობას და ჩვენი მხრიდან არ ვიცი, ეს ხა ხელისუფლება რომ დებატები მოიწვია, არ ვიცი, მაგრამ ჩვენ სხვათა შორის საინტერესო იქნება რომ ჩვენთანაც ჩვენ ეთერშიც მოვიდეს ნებისმიერი მხარე, ვიდებატოთ, მით უმეტეს საინტერესო იქნება მაგალითად თუნდაც აი ბატონ კახა კუკავა რომელიც წარმოადგენს პარტიას ასევე და ნუ ხა მასთან არა მხოლოდ პირადი ნაცნობობით არამედ ისე რაც კვალიფიციური იურისტია ნუ რა ვიცი 2006 წლიდან თუ არ ვცდები ვხედავ ამ ადამიანს და შეიძლება ითქვას თანამებრძოლებიც ვიყავით და მაგრამ სრულიად შეიძლება ჩვენ განსხვავებულ პარტიებში თუ რაღაცა განსაკუთრებული ისეთი ხედვებით განსხვავება ჩვენ არ გვაქვს მაგრამ რაღაც საკითხებში უბრალოდ კი ბატონო აი ძალიან საინტერესო იქნება თუნდაც იგივე თქვა კახა კუკავამ მიიღოს იმ დებატებში მონაწილეობა ანდა ჩვენ მოვიწიოთ თქვა სხვა პარტიის წარმომადგენლები წევრები და მიიღონ მონაწილეობა ესე სრულ დებატი იმიტომ რომ ის კითხები რაც მე დავსვი შეგვიძლია იგივენაირად დავსვათ ადამიანებთან რომლებიც პოლიტიკაში არიან იყვნენ როგორც თქვა აღმასრულებელ ხელისუფლებაში თავის დროზე ასევე საკანონმდებლო ორგანოში და შემდეგ უკვე პარტიებში პოლიტიკურ პარტიებში არიან და ბუნებრივია ჩვენ შეიძლება ერთი ხედვა არ ქონდეს იქ საკითხებზე მაგრამ იმ საკითხებს რაც ეხება თქვა იგივე მემარცხენეობას იგივე რაც ეხება იგივე გადასახადს აი პროგრესულ გადასახადთან დაკავშირებით საუბრებს და იგივე პენსიონერების საკითხი იქნება თუ სხვა საკითხები
თუნდაც სამართლებრივი საკითხები ჩვენს უთმობთ ეთერს და დიდი სიამოვნებით მიიღო მონაწილეობა. უბრალოდ ჩვენ დრო არ აქვს საერთაშორისო კუთხით გვესაუბრა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია, მაგრამ ძალიან მოკლედ ვიტყვი რომ აი ჩვენ ხშირად ხოლმე მე მათ შორის მაკრიტიკებენ და წერენ ხოლმე ან გერმანიაში როცა ვარ და იქიდან ვერთვები და მით უმეტეს აქედან ეხა ჩემი ოჯახის წევრები როგორც იქიდან გვაკვირდებიან ისე ბუნებრივია როცა აქედან მაუწყებლოთ ეხა არ მოგცემენ საშუალებას მე არ ვეყნობი ბევრ ჩვენ კოლეგებს იქ ხო სულ ეხლა ხანს მაგდაც თუ გვაკრიტიკებენ რომ მოიცა რა გერმანიაში მასე არ არის და თქვა იგივე მერცის ეხანდელი მთავრობა და ასე შემდეგ სულ ეხლა ხანს დაახლოებით ერთი კვირის უკან გამოკითხვა ჩატარდა და გერმანიაში AfD-ს რეიტინგმა კიდევ უფრო იმატა და დაახლოებით 70%-მდე, ნუ AfD-ს ხვადრო მაგალითად ჩატარებული იყო არჩევნები, ხო რომ ჩატარდეს არჩევნები, ვის დაუჭერთ ხარს, AfD-ს რეიტინგი მატულობს და მატულობს. უბრალოდ მე აქ მინდა, ნუ რა კონტექსტია, ანუ რასთან არის ეს დაკავშირებული? იგივე ძალები, ლიბერალური ძალები, რომლებიც მათ შორის იმ შესანიშნავ აყვავებულ გერმანიას დღეს პოლიტიკოსები უდგანან სათავეში სამწუხაროდ ინგრევა ხო ის დიდებული გერმანიის იდეა და ასე შემდეგ რა თქმა უნდა ბუნებრივია ეს სწორედ აი ეს განწყობები შვება ამიტომ ჩვენ აუცილებლად უნდა შევადაროთ ხოლმე აქაურ განწყობებსაც ხო ხელისუფლების გაჟღერებულ ინიციატივებს და ასე შემდეგ ეს მშვიდობა იქნება ზოგისთვის დასაცინი თუ სხვა საკითხები და მით უმეტეს საგარეო პოლიტიკა რაც კონკრეტულად რუსეთ-უკრაინის ომს უკავშირდება და მის დამთავრებას აგერ ხედავთ სხვა კერებს ჩვენც უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე და უნდა ვიცოდეთ და უცნაურად მას უნდა ხელისუფლებას მუდამ უნდა ახსოვდეს რომ არ ტარდება ისეთი სამწუხაროდ არ ტარდება ისეთი კოლეგები რაც გერმანიაში ტარდება და ეს აღიარებს სხვა შორის ამას ხელისუფლებაში მყოფი ის ბლოკიც და რა თქმა უნდა ოპოზიციას იმდიქ ობიექტურად ტარდება კი ბატონო მატულობს იმ დონეზეც მატულობს რომ მაგალითად ბავარიაში ერთ-ერთი კანდიდატის საკითხი AfD-ს წარმომადგენელი საკითხი იხსნება სხვათა შორის რომ ის მოხსნან ასე ვთქვა თვითმმართველობის არჩევნებიდან იმიტომ რომ მაგალითად ადამიანი ახალგაზრდა კაცია არ მინდა არ მოხსნა ხელ და გვარი რომელმაც საკმაოდ დიდი რეიტინგი სარგებლობს ხო 30 წლის უკან მას სიცხლის სამართლებრივ დანაშაულზე ბრალი აქვს საჯელი აქვს მოხდილი საუბარი არის აქ გარდაცვლილ ფაქტზე მკვლელობაზე იმ დონემდე არის საუბარი რომ დიახ სწორედაც იქაური მოსახლეობის თვის და გერმანული საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია ეს და ის ხელისუფლება იქნება თუ ვიღაცა სხვა პიარისტულადაც ამას იხერებენ ბუნებრივია რომ ადამიანს რომელსაც საკმაოდ დიდი რეიტინგი აქვს 25 წლის უკანდელი უკვე მოხდილი საქმე გაუხსენს ამიტომ ეს რეალობაა ჩვენ კვლევებთან დაკავშირებით მე რა მოდი ვთქვა კვლევებს იქაა გაზრი სადაც ეს დემოკრატიული პროცესები არსებობს თორე ხა აი რატომ არ არის ხოლმე ჩვენ შემთხვევაში ის კვლევები არც ანდაობას იწვევს და არც მაინდა-მაინც ხარისხიანად არ ტარდება როგორც შენ თქვი იქ იმ სახელმწიფო პარტიას მართლა ინტერესებს რა შედეგი ექნება იმ კვლევაში იმიტომ რომ რეალურად კვლევის შედეგები და შემდეგ უკვე საარჩევნო ელექტორატის შედეგები თითქმის ერთი და იგივეა და ემთხვევა ერთმანეთს და ამიტომ ეს მისთვის სახელმძღვანელოა ეს კვლევები და ხა ჩვენ შემთხვევაში ხო ყველამ კარგად ვიცით რომ გარემ მთავრობა არავის მოწონს ესე პირადად რომ ელაპარაკები არავინ არის მთავრობის ხარდაჭერი მაგრამ საარჩევნო სისტემა პოლიტიკური სისტემა მედია გარემო არ ვიცი დაფინანსება ადმინისტრაციული რესურსი არის ისეთი რომ საბოლოო ჯამში მაინც მთავრობა იგებს ამარჩევნებს ეხლა და აი რა აზრი აქვს საქართველოში ჩაატარო კვლევა კვალიფიციური კვლევა და გამოარკვევა ადამიანების განწყობები არ ჩვენ ნახევრად დემოკრატიულ სახელმწიფოებში არ მუშაობს ასეთი ჩვენ ხო ხშირად გვაკრიტიკებენ ეგრეთ წოდებული ის მაპატიეთ შიგ ევროპელები რომლებიც შეიძლება ითქვას ევროპაში ნამყოფიც არიან თუმცა ეს იმას არ ნიშნავს რომ ამი არ იციან შეიძლება ბევრი რამე იცოდნენ და ოჯახის წევრები არიან მაგრამ აი ამ შემთხვევაში მაგალითად კიდე ერთი ფაქტია და ცოტას არ მინდა თქვა აი ამ კითხვიდან თან დავამთავროთ AfD-ს მაგალითად როცა ვყვები განსაკუთრებით ერთ-ერთი გამონაკლისი ერთ-ერთი რატომაც არის მისი პოლიტიკური რეიტინგის მატება ეს უკავშირდება AfD-ს დამოკიდებულებას იგივე გერმანიის ფაქტორისთვის მიგრაციის პოლიტიკას და მიგრანტებს ანუ ეს წარმიშოვნა ამი რატომ ამბობ რომ ჩვენც და ჩვენ ხელისუფლებამაც კი მესმის თენგურასაც ამბობს და სამწუხაროდ ესეა რომ რა ვიცი კოლეგები თუ ვისაც უნდა ჩაატარებს ერთ დღეში დაამთავრებს და მე ამის გაჟღერება მიდის მაგრამ ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია ანუ მიგრაციის პოლიტიკა ფაქტიურად გერმანიის მოსახლეობაში ეს საკმაოდ დიდია და მით უმეტეს იმ მოსახლეობაში ვინც გერმანი გადამხდელია და ყველა კეთილსინდისერი გადამხდელია უმეტესობა მათთვის ეს მნიშვნელოვანია ის საკითხი რაც ეხება მიგრაციის პოლიტიკას და ზოგადად მშვიდობას იქ ფაქტებია უამრავი სამწუხაროდ იგივე სიცხლის სამართლის დანაშაულის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და
კი ბატონო, მოდი ცოტა ისე შევხედოთ, რომ ჯერ ესეთი რაღაცა ეს ლიბერალური ხედვები ნელ-ნელა უკან იხევს ყველგან, მით უმეტეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ტრამპის გამარჯვების შემდეგ და ალბათ ესეც არის ფაქტორი იმისა, რომ იგივე ევროპულ ქვეყნებში, მათ შორის გერმანიაში ეს მემარჯვენე, ასე ვთქვათ, შეხედულების ძალები და პარტიები აღწევენ წარმატებებს და ეზრდებათ რეიტინგი და ამის ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი AfD რაც შენ ახსენე. პლუს ამას ემატება ისიც, რომ ჩვენ ახლა ვერ მოვასწარეთ ბევრ რაღაცაზე საუბარი, თუმცა აი ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები მიდის ჩემი აზრით. ეს არ არის მხოლოდ რაღაცა ეს მარტივად ესეთი ამერიკული ამბავი, იგივე ეპშტეინის ეს სკანდალური საქმე, სადაც უნდა ითქვას, რომ იქ მხოლოდ რაღაცა ამერიკელი პოლიტიკოსები კი არ ფიგურირებენ, არამედ ფიგურირებს დასავლური მთელი ქსელი იყო და დასავლური პოლიტიკური ელიტის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი წევრი არის ამ ფაილებში, მაგალითად მათ შორის არის მაკრონი, დაუშვათ ნახსენები არაერთხელ, ხო? აქედან გამომდინარე, ეს ზოგადად კრიზისი უდგას იმ დასავლურ პოლიტიკურ ელიტას დღეს და მათ ადამიანს ნდობა, რაც მოსახლეობაში იყო დაუშვათ 20 წლის წინ, ხო? მინიმუმამდე დადის და კიდევ უფრო გაგრძელდება. კრიზისია ეს, მე მოდი აი ახლა ვახსენებ ეს თემა, მონოლოგის რეჟიმი არის. შეიძლება ზუსტად 5 წუთი დაგვიმატეთ და არის ეს კრიზისი საბოლოოდ ამ ეპშტეინის ფაილებზე სხვა შორის იმდენად დაუინტერესდი პირდაპირ ოფიციალური ღია წყაროშია ხო ეს ყველაფერი გამოქვეყნებული ეპშტეინის ლაიბრერი რო დასერჩო ამოგიგდებს პირდაპირ დეპარტამენტის შესაბამის გვერდს იუსტიციის დეპარტამენტის გვერდს და კითხულობ პირდაპირ ლაივ რეჟიმში ანუ ეს არის სრულიად ღია წყარო მაგრამ უბედურება და ამ შემთხვევაში ჩემთვის ყველაზე დიდი კითხვის ნიშანი არის ის რაც სხვა შორის ილონ მასკმაც დასვა ეს შეკითხვა რომ თუ კი ამდენი ადამიანი იყო ამ დანაშაულში ჩართული და ამ ყველაფრის მხილება ხდება ეხლა რატო არის დაჭერილი მარტო ეპშტეინის თანაშემწე ანუ მე არ მაქვს ეგ განცდა რომ ამითი ეს რაღაც კრიზისია ამ არა ეს ელიტები მე ვფიქრობ რომ ყოველთვის ესეთები იყვნენ ამაში რაიმე განსაკუთრებული რომ ელიტა ეს არის გარყვნილი რაღაც დონეზე რა ვიცი ხა მთელი ანტიკური ხანიდან მოყოლებული ამას წერდნენ ხო ისტორიკოსები უბრალოდ დროთა განმავლობაში ხანდახან ხდება ხოლმე აი ასეთი ტიპის ინფორმაციების საჯაროდ გამოტანა აი ბალთაზარ კოსან ძალიან კარგი ნაწარმოებიც არის თუმცა ალბათ იცი საზოგადოება ეს იყო რეალური ადამიანი ნამდვილი რომის პაპი ანტიპაპად შერაცხული ყოფილი მეკობრე რომელიც შემდეგ გახდა რომის პაპი და რომელსაც წარუდგინეს 75 ბრალდება შემდეგ და ამ 75-დან 20 დღემდე არასაჯაროა იმდენად საშინელებები ქონია გაკეთებული რაც საჯაროა იმაში არის მაგალითად კანიბალიზმი პირობი ადამიანის ხორჭამ და არის ინცესტი საკუთარი შვილებისგან ყავდა შვილები და იმ შვილებისგანაც ყავდა შვილები ანუ ეს არის საჯარო ნაწილი და 20 ბრალდება იმდენად საშინელია რა დაფარული ანუ მუდმივი პრობლემა არის ეს ელიტების უბრალოდ ეხლა ეპშტეინს აწმენდნენ ხელს სწორედ მეტი არ უნდა რაგებს ეპშტეინს აწმენდა და ელიტები ესეთი იყო მე გულისხმობ კრიზისში რა დაიყურე AfD აი სხვა რომელი პარტიაც არ უნდა თქვა აი AfD არის აი მკვეთრად ანტისისტემური ძალა. აი ეს არის მთლიანად სისტემას მოწყვეტილი ძალა, ფაშისტურ პარტიად უნდა გამოეცხადებინათ. გვახშოვს ეს ყველაფერი ფაშისტური შინაარსის იდეოლოგიის მქონე პარტიად უნდა და პუტინისტი, რა ვიცი, რას აღარ აბრალებდნენ, ხო? და რატომ ხდებოდა ეს? იმიტომ რომ სისტემისთვის ის მიუღებელი იყო ეს ძალა, AfD-ს მსგავსი ძალა. არის ის ანტისისტემური ძალა, არის დაპირისპირებული აი ამ ელიტას, აი ამ ელიტისგან არ არის შობილი და არ ემსახურება ამ ელიტის ინტერესებს. ამის თქვა მინდა და აი ამ ძალების მოწევანი მიანიშნებს იმას რომ აი კი გავიგერო ეხლა შეიძლება არავინ ერთმანეთი არ დაიჭირონ ამ ელიტებმა და ციხეში არ ჩასვარ მაგრამ მოსახლეობა რომელიც ამას უყურებს იგივე ევროპელი მოსახლეობა ამერიკელი მოსახლეობა მათთვის იმ პოლიტიკურ ლიდერებზე საერთო ჯამში მე გეთანხმები შენ გულისხმობ რომ აი ამ ყველაფერს აი მაკრონის უკან კიდე ვიღაცა ელიტა დგას და მაკრონი ჩანაცვლდება და სხვა ადამიანი შეიცვლება გასაგები ამაში მოყვები უბრალოდ ის პოლიტიკური სპექტრი რომელიც დღეს წარმოადგენს რომელიც დღეს იმ ელიტას წარმოადგენს მაკრონები შოლცები მერცები რაღაცა იქით რა ვიცი ამერიკის შეერთებულ შტატებში ის რაღაცა მთელი პოლიტიკური სპექტრი ხო რესპუბლიკელებიც და დემოკრატებიც ხო ის გარკვეული ტიპაჟები იმათ მიმართ არსებობს ეს უკვე კითხვები არსებობს უნდობლობა და ეს იმაში გამოიხატება რომ იმაში კი არ გამოიხატება რომ შეიძლება რაღაცა ბუში დაიჭირონ ან რაღაცა ხო მე გულისხმობ იმას რომ დაუშვათ მაკრონს შემდეგ არჩევნებში გამარჯვება ძალიან გაუჭირდება იმაზე მეტად გაუჭირდება ვიდრე დაუშვათ აი ამ შემთხვევამდე გაუჭირდებოდა ისედაც პერსონალურად ვიღაცების პოლიტიკურ პასუხისმგებლობები შეიძლება დადოს პოლიტიკურ პასუხისმგებლობები და არა სამართლებრივი არა სამართლებრივი ეს არ ვიცი ეს ილუზია უფრო არის ალბათ მაგრამ თავარი ის არის რომ
ტენდენცია ამ შემთხვევაში თელ სოფლიოში და მათ შორის ევროპაში იზრდება იმისა, რომ ანტისისტემური და ანტიელიტისტური ძალები უფრო ძლიერდებიან, ასე ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ისტორიის ამონაკვეთში. პოლიტიკური პასუხისმგებლობაც ვის მიმართაც დადგება. ესეც აი დადგება იმათ მიმართ, ვიზეც საჭირო ჩათვლიან, რომ დადგეს, იმიტომ რომ ფაილებში არის 5 მილიონი იყო გამოქვეყნებული ერთი კვირი. მგონი ახლა კიდევ უფრო მეტი არის, იმის შესწავლა ერთს გონებას არ შეუძლია. დარწმუნებული ვარ, მთელი აი რაღაც ისტორიის ერთ-ერთი მიმართულება გაჩნდება, არ შეიძლება ეპშტეინოლოგია ან რამე ეგეთი დაარქვან, რომ აი კვლევის საგანი უნდა გახდეს ეს და ვიზეც დაჭირდებათ რომ გაშავდეს. იმაზე გამოაგდებენ მე ინფორმაციებსაც, გააშავებენ კიდე შეიძლება მაკრონი იყოს, შეიძლება ვინმე სხვა, მაგრამ ესეც იქნება მართული პროცესი. ყოველ შემთხვევაში ამითი არ შეიცვლება ის სისტემა, რაც როგორც არსებობს. მე უბრალოდ იმას ვამბობ, რომ ეპშტეინი რაც არ დემონიზება ხდება დღეს ამ ადამიანის და ალბათ სრულიად დამსახურებულად, მაგრამ რაც არ უნდა დემონი იყოს ადამიანი, ერთი კაცი სოფლიო დანაშაულებრივ ქსელს ვერ შექმნის და ეს არის აშკარად დანარჩენი ქსელის მიერ ამ ადამიანის გაწირვა, რომ მოდი ამას შეეწმინდოს ხელი. თან სრულიად გაურკვეველ სიტუაციაში მოკლული თუ ხო, მე უცებ თავის მოკლას გადაწყვიტა ამ ადამიანს. მოკლედ, კი ბატონო, ნუ მაინც გვინდოდა კაი ნოტას დაგვემთავრებინა, მაგრამ ნუ რას ის ეპშტეინზე დავამთავრე. ეპშტეინზე მოგვიწია დამთავრება. თუმცა კიდევ ერთხელ გვინდა დიდი მადლობა გითხრათ, რომ გვიყურებით და გვისმენდით. აუცილებლად დაელოდეთ ხვალ 2 საათზე იქნება გადაცემა იურისტის საათი, სადაც ქალბატონი შორენა ნიკაბაძე, უფლებადამცველი გიორგი და დავით მიქაძეების უფლებადამცველი იქნება პირდაპირ ეთერში, თენგო ომანიძესთან ერთად. გემშვიდობებით, დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ, ნახვამდის. ნახვამდის, მადლობა.